სალამი მეგობრებო, ამ ულამაზეს სტუდიიდან ვიწყებთ მთავარი აქცენტების მეორე გამოშვებას ამ სტუდიიდან, სადაც იმ ხელას ივცია, რომ კორონა არ გვემუქრება. კორონა, რომელიც ისევ ჩვენი მთავარი თემა იქნება, თქვენ ხომ წარმოგიდგენიათ რა მასშტაბის მოვლენაა? მე აი ხა სიუჟეტი რომ დამთავრდა 20 ივნისზე. რამდენს ვილაპარაკებდი ამ თემაზე, ხო, წარმოდგენილი გაქვთ და ეს გადაცემაც იმაზე იქნებოდა, მაგრამ ვერ მეგობრებო, იმიტომ რომ პოლიტიკა დამთავრდა ცოტა ხნით და დარჩა კორონასთან დაკავშირებული პოლიტიკაც, ეკონომიკაც და ასე შემდეგ. მთავარი ამბავი კორონაა. და მოდით შევხედოთ, როგორ ვითარდება სამყარო კორონას შეტევის ქვეშ. ხო? ინგრევა ეკონომიკები, ინგრევა ჯანდაცვის სისტემები, განსაცდელშია პირდაპირ აი სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე გადიან ერები, ქვეყნები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვთავაზობენ შემდეგ მიმდევრობას. კორონა დაემართა ღამურას. ღამურა შეჭამა ჩინელმა პაციენტმა ზერომ, ანუ პირველმა პაციენტმა, ნულოვანმა პაციენტმა, ჩინელი ვთქვი, იმიტომ რომ ჩინეთში მოხდა ეს ამბავიო, რომ მე თქვა მეზიზღება რასიზმი და სირცხვილია უბრალოდ ჩინელებისთვის ხელის მითითება და კორონას წახილი და გაქცევა, სისულელე. არ შეიძლება, როცა ძალიან გვეშინია მაშინაც არ შეიძლება, მაგრამ ჩინელმა პაციენტმა ზერომ შეჭამა ღამურა, ამბობენ რომ ესეც კი არა, ღამურა შეჭამა რაღაც ჩინურმა ჯავშნოსანმა ცხოველმა და მერე ის შეჭამა პაციენტმა ზერომ, რომელიც ახალდაგვარს ოდესმე გავიგებთ ალბათ როგორც მსოფლიო ისტორიის ერთპიროვნულ შემთხვევაში, გავრიელა პრინციპია, ფაქტიურად თანამედროვე ეს პაციენტი ზერო, იმან შეცვალა იმითი რომ პირველი მსოფლიო ომი დაიწყო და ახალი მსოფლიო წესრიგი დაუყარა და აი ხა ჩინელი გავრიელა პრინციპის სახელდაგვარი არ ვიცით, მაგრამ მოკლედ გავყვეთ ამ კორონა, ღამურა, თუ ღამურა და ჯავშნოშანი, პაციენტი ზერომ შეჭამა ფაქტიურად ვუხანი, ვუხანმა შეჭამა ჩინეთი და მერე ჩინეთმა შეჭამა მსოფლიო თავისი კორონა ვირუსი. ხო არ გახსენდებათ გენიალური ქართული მიმდევრობა ეგეთი, ხო? კატამ თაგვი, თაგვმა მიწა, მიწამ ჟანგი, ჟანგმა თოფი, თოფმა მგელი, მგელმა თხა, თხამ ვენახი შეჭამა. პოეტების ქვეყანაა საქართველო და აი ესეთი სერიოზულად ლამაზი ერთდროულად და თან ფილოსოფიურად კარგი მიმდევრობები ძალიან ცოტა ერს აქვს. ინგლისელებს აქვთ მაგალითად და ჩვენს გვაქვს. აი ესეთი ერები ქმნიან ვეფხის ტყაოსანს, ყველაზე დიდ პოეტურ ქმნილებებს. ჩვენ ესეთი ერი ვართ, მაგრამ მე არ მჯერა რომ ჩვენ ერი ვართ, რომელიც ჩვენი დნმ-ის გამო უკეთესად გადავიტანთ კორონას. საერთოდ აი იმის მჯერა რომ პოეტების ქვეყანა ვართ, სიმღერის ქვეყანა ვართ, ეს მაგარი გვაქვს, მაგრამ გენეტიკური მიდრეკილებების გამო რომ რაღაცები შეგვიძლია ვიღაცაზე მაგარი ვართ ან დაავადებები გადაგვაქვს უკეთესად. რა ვიცი, ამას რაღაც საფუძველი აქვს, მაგრამ მე ძალიან მეხამუშება ყურში სიტყვა გენეტიკური მიდრეკილება და რაღაცა ამის გამო რაღაცა პრეფერენციები. ცოტა რა ვიცი, ჩემთვის ცოტა ფაშისტურად ჟღერს ზოგჯერ. მაგრამ შეიძლება არ ვიცი ამდენი ბიოლოგია და იმიტომ მოკლედ თავი დავანებოთ გენეტიკას. პოლიტიკური კონსპირაციებიც არსებობს, მეგობრებო, და არსებობს ძალიან სერიოზულ დონეებზე, საერთაშორისო მასშტაბით, მთავრობების დონეებზე. ისრაელმა მაგალითად გააკეთა განცხადება, რომ ეს ქიმიური იარაღის ტოლფასი რამ არის და ამაზე ის იმუშავებს, მოსადი ალბათ, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საიდუმლო სამსახური. მაგრამ ეხლა ამისთვის არავის არ ცალია, მაგრამ ცალიათ ამერიკაში ამაზე სამუშაოდ. იქ ჩინურ ვირუსს ეძახიან ამას, სრულიად შეგნებულად იმეორებენ ძალიან ხშირად და ერთმა ამერიკულმა ორგანიზაციამ, Freedom Watch-მა, რომელიც ახლა Human Rights Watch-ი არ არის ცხადია და ამხელა არც Amnesty International, მაგრამ 2004 წელს დაარსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, დაარსებულია რესპუბლიკელი კონსერვატორის მიერ, სახელდაგვარი რო არ შემეშალოს, ეხლავე წაგიკითხავ, ზოგჯერ რაღაცებს წავიკითხავ ხოლმე, ყველაფერს არა, რაღაცეებს ზოგჯერ და სახელდაგვარი მაინც უნდა გითხრათ, კლეიმანი, ერი კლეიმანი, კონსერვატორი რესპუბლიკელი, ხვდებით ხო აფილიაციას კონსერვატორი რესპუბლიკელი, ნუ ესეთივე პრეზიდენტი ყავს დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ის იყო პროკურორი რესპუბლიკელების დროს ყოველთვის, ეხლა არის ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი და შეადგინეს სარჩელი ჩინეთის წინააღმდეგ ჰააგის საერთაშორისო სასამართლოში, სადაც ჩინეთს ადანაშაულებენ ინფორმაციის დამალვაში, შეგნებულად დამალვაში და ყველა იმ ადამიანსაც ცალ-ცალკე ადანაშაულებენ.
არიან შეულებენ, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო და ითხოვენ მათ პასუხისგებაში მიცემას, ხელმძღვანელობას, პარტიას, პოლიტბიუროს, უხანის ინსტიტუტის დირექტორს, სხვა შორის და უხანი არის ერთადერთი მეოთხე კატეგორიის, ანუ უმაღლესი კატეგორიის ქიმიური ლაბორატორია მთელს ამხელა ჩინეთში. მერე მოგიყვებით სხვა ლაბორატორიებზე, გვერდით ქვეყანაში და იქ სერიოზული ჭობა მიდის იმასთან დაკავშირებით, რა უნდა ქნან ჩინეთთან დაკავშირებით. ბიოლოგიური იარაღი ასე ფასდება ძალიან მნიშვნელოვან წრეებში, პოლიტიკურ წრეებში და მე თუ გითხავთ თავის გამოსვლებში ამერიკის პრეზიდენტის ფრაზებიც ძალიან სერიოზულ ალუზიებს იწვევს აი ესეთი ტიპის დაპირისპირებასთან დაკავშირებით. ტერმინი ჩინური ვირუსი, მაგალითად, რაც თან ძალიან ბრაზიანად გამოთქმული ხშირ შემთხვევაში მაღალი ამერიკელი თანამდებობის პირების მიერ პრეზიდენტის ჩათვლით ამას განამტკიცებს ხოლოდ. ვნახოთ მოკლედ რა და როგორ იქნება. მაგრამ დღეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო არის რუსეთი და რა ხდება რუსეთში, აქაც არ მინდა ფაქტები ამერიოს. უცნაური სტატისტიკა აქვს რუსეთს ძალიან, აქაც გენეტიკური მიდრეკილებაა. თუ რა ხდება ვერ გავიგე, საბოლოო ჯამში ისე გამოდის, რომ საბჭოთა გენომი არსებობს რაღაცა, რომელიც გვიცავს ამ ყველაფრისგან, იმიტომ რომ ძალიან დაბალი სტატისტიკა არის ევროპის ქვეყნებთან შედარებით პოსტსაბჭოთა სივრცეში. მე არ მიჯერა ამისი და თან მეწყიდება თუ საბჭოთა გენომი მაქვს, მაგას მიჩვენე არაფერი არ მიცავდეს და კორონა დამემართოს. რა თქმა უნდა, აბსურდია ბიოლოგიური საბჭოთა გენომის არსებობა. ალბათ იმედი მაქვს, თუმცა ამბობენ რომ რაღაცა აცრები საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე რა სტარდებოდა სავალდებულო და ამავდროულად ეს შეიძლება ასევე იყოს საბაბი ბცჟ არც ამების დიდად არ მჯერა, მაგრამ ნახოთ ეს პროცესია, რომელიც მე ხომ აქვს ჩემი აზრის უფლება. ძირითადად მე ჩემს აზრს ვამბობ ხოლმე და იმიტომ რომ აქვს ეს აზრები. და ამიტომ მე უფრო მეტად მაინტერესებს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით კონსპირაციები, იგივე ჩინეთთან დაკავშირებითაც ხო ვერ ვიტყვით ხო, ბიოლოგიური იარაღი, ეს არის ვარაუდი, რომელიც ჩემთვის საინტერესოა. მაგრამ არსებობს ესეთი ქვეყანა რუსეთი, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ გვერდით არის, მაგრამ უკვე სამწუხაროდ მთელი მსოფლიოსთვის სადღაც არსებობს, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პრობლემები იქმნება მსოფლიოში ამ ქვეყნის გამო და მე შორს ვარ იქიდან, რომ ჩინეთი უფრო დიდი მსოფლიო პრობლემაა, ვიდრე რუსეთი. ეს სამწუხარო თვითმოტყუებაა ევროპის და ხშირად ამერიკის შეერთებული შტატების. ძალიან სამწუხარო მოტყუებაა და მე რო გითხავთ, არის ამაში რაღაც რასისტული ჩინეთის გადაფასებაში ამ ხრივ და რუსეთის დაკნინებაში. ხო, რაღაცა ცივილიზაციური ჯახს უფრო გაქვს ჩინეთის შემთხვევაში და ძალიან არ მომწონს და მგონია რომ მართლა რასისტულია, იმიტომ რომ ნამდვილად ყველაზე დიდი მტერი კაცობრიობის არის რუსეთი. მე არ მეჩვენება როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს, რომელიც ოკუპირებულია რუსეთის მიერ. უბრალოდ რო ავწონდავწონოთ ყველაფერი, ეს ასია. ვლადიმერ პუტინის რუსეთზე ვლაპარაკობ, თავისთავად ცხადია. მოდი ნახოთ რუსეთში როგორი სტატისტიკაა. 5389 ოფიციალურად ინფიცირებული. ხადავია, ნამდვილად, შანსი არ არის. ხო? თუ ამერიკელი სენატორი ითხოვს გადაყენებას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელის, იმიტომ რომ ის მალავდა ჩინეთის სტატისტიკას, ძალიან საინტერესო რუსულ სტატისტიკასთან დაკავშირებით რა მოსაზრება აქვს ამავე სენატორს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპას და ამავდროულად 5389 ინფიცირებული, 45 გარდაცვლილი, მეგობრებო. დაუჯერებელი და წარმოუდგენელია პირადად ჩემთვის 697,000 ტესტირებული ოჩახ. პრაქტიკულად ამერიკის დონეზეა, მილიონზე 4,776 ტესტირებული ყავს, სხვა შორის ტესტები რომ უმნიშვნელოა, ზოგიერთი რომ ამტკიცებს ამ ქვეყანაშიც. დღეს გაეროს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დატას დაემატა კიდევ ერთი სვეტი, სადაც ტესტირებულების რაოდენობაა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სვეტი, როგორც ჩანს, საჭირო ალბათ, თორე ისე არ დაითვლიდნენ, ხო? აი რუსეთს მილიონზე 4,776 ადამიანი ყავს. ამერიკას სადღაც 5,000, იმიტომ ეს მაჩვენებელიც მოულოდნელად მაგარია რუსეთისთვის. პუტინთან დაკავშირებით, აი პუტინი სულ ღელავს, ხან დაემართა ვითომ, ხან ვიღაცა იქ მსჭირდა. მოკლედ ძალიან აფიშირებაზე გადავიდეთ ბოლო პერიოდში, რომ კორონას აშია. მოდ ჩავღმავდეთ რუსეთთან დაკავშირებულ კონსპირაციას. აი მე რო ვიკითხო მაგალითად, რომ ჩვენთან ასეთი დაბალი სტატისტიკა, თუ მართლა ასეთი დაბალია, გავიგებთ ამ დღეებში, ხო? იმიტომ რომ ჩვენთან არსებობს ეჭვები სტატისტიკასთან დაკავშირებით. ასეთი დაბალი სტატისტიკა იმიტომ ხომ არ არის, რომ ამ ქვეყანამ გადაიტანა წინა ზამთარს მაგალითად
რაღაცა მსგავსი. და უკვე იმუნური სისტემა ამას მიჩვეულია. ეს შეკითხვა რომ დავსვა ხომ შეიძლება? ალბათ შეიძლება და დავსვავ შემდეგ სტუმარს, პირველ სტუმარს მაია ბუწაშვილს, ძალიან მაგარ ჩემი აზრით ინფექციონისტს და მოვისმენთ მისგან პასუხს, მაგრამ ეხლა რუსეთის ამბავი როგორ არის? რატო ვსვავ კითხვას რომ ჩვენ ხო არ გადავიტანეთ ხო, იმიტომ რომ ჩვენ ხო ბოლოს შევუერთდით პრაქტიკულად რუსეთს და მოსვლა ყველაფერი აი ძალიან თავისუფალი გვაქვს, ხო? ნოვოსიბირსკში არის ლაბორატორია, რომელიც თუ ეკატერინბურგში, ბოდიში, ნოვოსიბირსკში უკაცრავად, რომელიც თავისი მნიშვნელობით არის მეორე მსოფლიოში. პირველი და მთავარი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ატლანტაში, სადაც მე ცხოვრობდი, CDC. დაავადებათა კონტროლის ცენტრი და იქ არის ყველანაირი ვირუსი, რაც კი შექმნილა. ორ ლაბორატორიას მსოფლიოში აქვს დარჩენილი ყვავილის ვირუსი, რომელიც ყველგან განადგურდა. ერთი არის ეს ამერიკული ლაბორატორია და მეორე არის ნოვოსიბირსკის ჩემს მიერ ხსენებული ლაბორატორია. და აი, ამ ნოვოსიბირსკის ლაბორატორიაში შარშან სექტემბერში, 2019 წლის სექტემბერში მოხდა აფეთქება. აფეთქდა გაზი. და იყო კვამლი, ხანძარი, ერთი ამბავი, შეიარაღებული ძალები მიიყვანეს და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ რუსული წყაროები, რომ არ გამოვიდეს, რომ ვინმე რამეს იგონებს. მოდით ვნახოთ რუსული წყაროები ამ საკითხთან დაკავშირებით, რას ამბობენ, პირდაპირ ტასი როგორ გვიყვება ამ საკითხთან დაკავშირებით. სათხედავ, ოღონ ძალიან მინდა რომ მითხრან, რომელ ეკრანზე უნდა გავიხედო, რომ ეს გამოჩნდეს. ხო, თქვენ ახლა ეთერში ხედავთ ტასის, ოღონ მე ვერ ხედავ და ამიტომ ქართულად ვერ გითარგმნით, თუ შეიძლება რომ მეც დავინახო რამე და მადლობას გეტყვით, სხვების დრონი და ჩემი ეკრანი მაინც იყოს. მოკლედ, ტასმა განაცხადა ესეთი რამ, რომ აფეთქება მოხდა დანამდვილებით და ეს აფეთქება მოხდა მეხუთე სართულზე. ჩვენ გვაქვს ორი წყარო გრაფიკული ტასის, რომელიც ამას ადასტურებს, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ამ ლაბორატორიის მეხუთე სართულზე მოხდა აფეთქება და იმახსოვრეთ, ამ ლაბორატორიის დეტალური გარჩევა 2012 წლის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმძღვანელოდან, რომელსაც ქვია საბჭოთა ბიოლოგიური ომის მზადება. დაახლოებით ასე ქვია და ამ სახელმძღვანელოში კითხულობ ჩემდებს. ესეც გრაფიკად არის, რომ არ ვიტყუებოდე, ავტორებიც გვაქვს. ამ სახელმძღვანელოში კითხულობ ჩემდებ, რომ მეხუთე სართულზე ამ ლაბორატორიის განლაგებულია ყველა უმძიმესი ვირუსი, მათ შორის ყვავილის, ებოლას და კორონავირუსი. COVID-19 არ არის პირველი კორონავირუსი. კორონავირუსი იყო ბევრი და მომაკვდინებელი, მაგალითად SARS-ი, რომელიც უმძიმეს ამბად ითვლება, ისიც კორონავირუსის ტიპი იყო. ანუ აქ ინახებოდა კორონავირუსები და ამ ლაბორატორიაში არ მიმდინარეობს მხოლოდ ვირუსების კვლევა, არ მიმდინარეობს მხოლოდ ვირუსებთან დაკავშირებული იმუნიტეტის გამომუშავების ან აცრების, ასე ვთქვათ, მიღება. რუსული აცრები მე არც გამიგია მაინც და მაინც. ამ ლაბორატორიაში, საიდუმლო ლაბორატორიაში ძალიან ბევრი რამ ხდება ბიოლოგიური იარაღის შექმნასთან დაკავშირებით. აი, ამ ლაბორატორიაში იყო აფეთქება. რა ხდება ამ აფეთქების შემდეგ? კიდევ რო არ ვიმკითხავთ. მოდით ისევ მიუბრუნდეთ რუსულ წყაროებს. რუსულ წყაროების გარდა CNN-ის წყარო ვნახოთ, რომელიც ადასტურებს აფეთქებას ლაბორატორიაში, თუ შეიძლება CNN-ის ტექსტიც გვაჩვენეთ ეკრანზე. CNN-ის ტექსტი ასევე გვეუბნება, რომ იყო აფეთქება ამ ლაბორატორიაში და გვიყვება ამ ლაბორატორიის ისტორიას, მძიმეს და ცუდს. და ეხლა გადავდივართ, რა მოყვა მომდევნო თვეებში ამ ლაბორატორიის აფეთქებას. დავიწყეთ. ხმოვანი წყარო, რუსული საინფორმაციო წყარო, თუ შეიძლება რომ ჩავთოთ ეთერში. Вспышка пневмонии зафиксирована в очередном российском регионе. На этот раз подъем заболеваемости в Оренбургской области. Еженедельно в регионе фиксируют около 300 случаев. Уже закрыты на карантин 10 школ. Ранее на вынужденные каникулы ушли ученики во Владимирской, Самарской, Оренбургской областях, в Ростове-на-Дону, Ульяновске и Красноярске. О том, как защитить себя от заболеваний и что делать при первых признаках недомогания, расскажет Юлия Онищенко. Много случаев заболевания пневмонией, что уже сейчас даже в больницу
как бы мест нет. Количество заболевших пневмонией растет по всей стране. В Челябинске закрывают школы на карантин. В этом году, учитывая подъем прошлого года, к этой инфекции особенно внимательны. И когда уровень заболеваемости в школе стал достаточно высоким, мы приостановили учебный процесс. Больше таких пациентов стало и в Ростове-на-Дону. Часто воспаление легких развиваются после гриппа или ОРВИ. Практически каждый второй человек, особенно после вирусных инфекций. Но не только вирусы вызывают пневмонию. В холодное время года наши легкие становятся восприимчивее, и мы буквально на лету хватаем любую инфекцию. При этом заболевание нередко протекает бессимптомно. Человек ощущает только легкое недомогание и даже не подозревает, что в организме развивается катастрофа. Происходит нарушение вентиляции в данной области легкого. Но второй момент, который тоже очень важен, это происходит нарушение кровообращения. Это может приводить к тому, что это будет более уже выраженная стадия заболевания, и ее будет тяжелее лечить. Ольга чувствовала слабость, но упорно продолжала ходить на работу. Состояние с каждым днем ухудшалось, пока женщина не оказалась на больничной койке. Я теперь понимаю, насколько опасно это такое поведение, какое я допустила. И насколько важно, чтобы тобой занимались специалисты. Вот, потому что здесь нужно там и правильно определить антибиотики, правильные дозировки. Антибиотики по расписанию и физиопроцедуры. Врачи уверены, Ольга быстро пойдет на поправку. Ну а сейчас остается лечиться. Все будет, конечно, хорошо. Просто этот процесс займет чуть больше времени. В запущенных случаях болезнь остановить сложнее. Функция легких молниеносно нарушается, и ткань превращается в один сплошной рубец. Человек дышит, но кровь не насыщается кислородом. Ситуация критическая. Больной попадает сразу в реанимацию. Пациент с тяжелой пневмонией уже 6-ю неделю болеет. Мы перевели его сюда. Тут же были подключена система экстракорпоральной мембранной оксигенации. Проще говоря, искусственное легкое. Для этого специальные трубки вставляют в крупные сосуды пациента. По ним кровь поступает в резервуар, где насыщается кислородом. Затем обратно возвращается в организм. В это время легкие как бы отдыхают и восстанавливаются. Удалось стабилизировать, то есть спасти ему жизнь. Ситуация до сих пор продолжается. Это тяжелый воспалительный процесс в легких. Такое лечение может длиться месяцами. Тяжелейшее состояние, при котором нередко пациенты погибают. Избежать опасных последствий можно, если вовремя обратиться за помощью к врачу. Ну а чтобы не заболеть, можно сделать прививку от пневмококковой инфекции, которая чаще всего и вызывает воспаление. Защитить себя от пневмонии может любой человек, независимо от возраста. Но в первую очередь специалисты рекомендуют вакцинировать детей, а не в группе риска. Прививку лучше сделать и пациентам с хроническими заболеваниями, ослабленным иммунитетом, а также людям старше 65 лет. Некоторые прививкам не доверяют, а при первом чихе бегут в аптеку за антибиотиками. Но глотать таблетки наугад опасно для здоровья. Болезнь не уйдет, а устойчивость к лекарствам появится. Мы и так уже воспитали супербактерии, которые не поддаются лечению, в том числе и те, что вызывают пневмонию. Медики говорят, лучше не рисковать, антибиотики покупать только по рецепту врача, а если уже пьете, не прерывать курс лечения. ხო არ გახსენდებათ რამე. ორმხრივი პნევმონიის ეს ხდება სექტემბერ-ოქტომბერში. ორმხრივი პნევმონიის ეპიდემიები. რჩევები ხო არ გახსენდებათ ფილტვების ვენტილაციაზე, გამოკეტვაზე ამ ხალხის კარანტინზე, სწავლის შეწყვეტაზე. მე მახსენდება ის, რაც დღეს ხდება ჩვენთან და მსოფლიოში. ეს ხდებოდა ჩინეთამდე ადრე რუსეთში. არ ვიცი კორონავირუსი იყო თუ არა, მაგრამ ვინ თქვა რომ არ იყო. თუ შეგვიძლია ვიეჭვოთ ჩინეთზე რომ დეკემბერში კი არ იყო პირველი შემთხვევა, არამედ იყო ოქტომბერში და ისინი მალავენ, რუსეთი უფრო პატიოსნად იქცევა, ხო? მე ასეთი რამე არ მახსოვს, რომ ჩინეთზე პატიოსნად რუსეთი იქცეოდეს. მოკლედ ამ კონსპირაციის მე მჯერა თუ არ მჯერა სხვა საკითხია, მე ეს მაინტერესებს. იგივე დაადასტურა ზუსტად, მოდით გრაფიკული წყაროებიც ვნახოთ, ისევ რუსული, რომელიც ადასტურებს სერიოზულ გავრცელებას ამ პანდემიის, ეპიდემიის, მოდი ასე ვთქვა და არავინ არ იცის თან რა ციფრები იყო, რეალური იყო ეს ციფრები, მაგრამ დიდი ციფრები რო იყო თვითონ რუსები ამბობენ ამის შესახებ. აგერ ბატონო წყაროები, მოკლედ მოიარა მთელი ციმბირი ამაფეთქება. სვერდლოვსკის, ორენბურგის, კრასნოიარსკის ოლქები, ვლადიმირის და სამარის ოლქები, ულიანოვსკის და როსტოვის, დონის როსტოვი. მოკლედ პნევმონიის ზრდა იყო აფეთქება, სრულიად უეცარი და
55%-ით მეტი იყო, ვიდრე საშუალოდ ამ დროს ხდება. სავარაუდოდ მეტად მეტი იყო. რუსებს ესეთ რამ პირველად არ უქნიათ. ეს არ არის ერთადერთი ლაბორატორია, რომელიც მათ აუფეთქდათ და მათ არაფერი არ თქვა, ჯერ თავი რომ დავანებოთ საბჭოთა კავშირის ისტორიას და ჩერნობილს, ხო? არსებობდა სხვა ლაბორატორიებიც, რომლებიც საბჭოთა კავშირში აფეთქდა, მე მგონი არ დავობთ იმაზე, ხო, რომ რუსეთი და საბჭოთა კავშირი იდენტური ცნებებია. და ეს აფეთქებებიც იქნა დამალული იყო ასობით მსხვერპლი მაშინაც და არავინ არ იცის ეს მართლა ასობით იყო თუ 1000-ობით, იმიტომ რომ 70-იან წლებში მოხდა ეს და საბჭოთა კავშირი რას და როგორ დამალავდა, წარმოდგენილი გაქვთ ალბათ, ხო? ამიტომ რატომ არის მის კითხვის ნიშნები რუსეთის მიმართ ჯერ ისეთი მწვავე როგორც ჩინეთის მიმართ, რომ ისმის ცხადია, ეს მე არ მესმის, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს კითხვის ნიშნები აუცილებლად გაჩნდება. თუ მართლა ასეთი დაბალი სტატისტიკა აქვს რუსეთს, მაშინ რეზონი არ არსებობს უბრალოდ რომ არ ვიფიქროთ, რომ იქ იმუნიტეტი უკვე გამომუშავებულია პანდემიის ერთხელ გადატანის გამო. თუ მართლა ასეთი დაბალი სტატისტიკა აქვს რუსეთს, არ მითხრათ ეხლა რომ იქაც გენეტიკური მიდრეკილება არსებობს. თუ მართლა ასეთი დაბალი სტატისტიკა აქვს რუსეთს, მათ შორის სიკვდილიანობისაც, ხო? მაშინ ამიხსენით რუსეთისაც ისევე გადიგამოდიან როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში, არა ამერიკაში, მაგრამ ასევე გადიგამოდიან, რომელსაც ჯანდაცვის სისტემა პრაქტიკულად დანგრეული აქვს. იქ ეს ყველაფერი როგორ ხდება? ეს მაშინ უნდა აგვიხსნას ვინმე. მე არ მეჩვენება დამაჯერებლად არანაირი ახსნა გარდა იმისა, რომ რაღაცა ხდება იმგვარი, რომელიც აი იმ ჯაჭვს თხამვენახი შეჭამათქო რომ ვილაპარაკე, კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ლოგიკურად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, მეცნიერულად და ბიოლოგიურად ეს როგორ ხდება, ამას მეცნიერები გვეტყვიან მოგვიანებით. კარგით. შემდეგი თემა, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის მოდი ისევ ეკლესიაზე ვილაპარაკოთ, ცოტა მოკლედ უფრო, მაგრამ მაინც ვილაპარაკოთ. აღდგომის ლიტურგიასთან დაკავშირებით მთელი სერია იყო მთავრობის წევრების პასუხების. მოდი დავიწყოთ. მაია ცკიტიშვილი, პირველი ვიცე-პრემიერი და ინფრასტრუქტურის მინისტრი. არა. არა, იყო პასუხი თუ არ ვცდები ვერ გავიგონე კარგად. ეს სწორი პასუხია. ეკატერინე ტიკარაძე, ჯანდაცვის მინისტრი. ჩვენ ამ პროცესს დავაკვირდებით ტელევიზორიდან. ეს სწორი პასუხია. ნათია თურნავა, ეკონომიკის მინისტრი. განსხვავებით წინა წლებისა, ამჯერად მე და ჩემი ოჯახის წევრები ტელევიზიით მივადევნებთ თვალყურს სააღდგომო ღმერთსახურებას. და ესეც სწორი პასუხია. გამბედავი ქალები, ხოჭახ, მინისტრები. გახარია. პრემიერ. მე რა თქმა უნდა, როგორც ერთი ცალკე აღებული ქრისტიანი, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს თვალყურს ვადევნებ სახლიდან ტელევიზორით. აი ეს გაუბედავი კაცის პასუხია. თან სწორი და თან არასწორი. მე რა თქმა უნდა, როგორც ერთი ქრისტიანი სახლიდან ვადევნებ კი არა. მე როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრი მოუწოდებ ყველას რომ მიჯდნენ სახლში, იმიტომ რომ ნებისმიერი შეკრება არის საშიში და ინფიცირებისთვის და ეწინააღმდეგება ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს. ეს არის სწორი პასუხი, ბატონო გახარია. თქვენ არ უნდა პასუხობდეთ ისე, როგორც ნათია თურნავა, ეკატერინე ტიკარაძე ან მაია ცკიტიშვილი უპასუხებდა. არც ის არის ბოლომდე სასურველი, მაგრამ ამ მთავრობისთვის ძალიან გამბედავი პასუხები იყო. აი, გახარიასთვის ეს პასუხი არის გაუბედავი კაცის პასუხი. თენგის წერცვაც. მე მივიჩნევ ცალსახად, რომ ძველი ფორმატით ჩატარებული ეს რიტუალური ღონისძიებები იქნება ეს ზიარება ძველი ფორმატით იმერტიკოზის გამოყენებით თუ იქნება ეს მაგალითად ლიტურგია როგორც იყო გასულ წლებში თქვათ აღდგომის დროს ან დიდი თავყრილობის დროს ნამდვილად შეიცავს ინფექციის გავრცელების საფრთხეს რის გამოც ფიქრობ რომ ის ნაბიჯები რომელიც ჩვენმა ეკლესიამ უკვე გადადგა რაც გამოიხატა იქ სოციალური დისტანცირების დაცვაში და ზოგიერთ სხვა საკითხში, მაგრამ ის ჩვეულებრივ დღეებში
მე მაინც ვფიქრობ, რომ თუმცა ეს კიდე გეუბნებით არ არის ჩვენი გადასაწყვეტი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამის გავრცელება მოხდება თქვათ აი ამ დიდ დღესასწაულებზე. ბევრი წყალი მაგრამ სწორი პასუხია საბოლოო ჯამში. ჯობია იმას, რაც თქვა მარინა ეზუგბაიამ. მარინა ეზუგბაიას მოусმინოთ. ბევრად ჯობია თან. იცით რა არის, მე მორწმუნე ვარ, მართლმადიდებელი მორწმუნე. მრავალი წელია ეკლესიაში დავდივარ. ვესწრები თითქმის ყველა წირვა ლოცვას. სახელმწიფო და საპატრიარქო რა გადაწყვეტილებას მიიღებენ უკვე მიღებულია და პატრიარქის კუთხევა როგორიც იქნება, მე როგორც მორწმუნე ადამიანი ალბათ მას შევასრულებ. როგორც ექიმი ქალბატონო მარინა თქვენი რეკომენდაცია განსხვავებული არის თუ არის მრევლისთვის და სხვებისთვის. იცით რა არის მრევლისთვის და ყველასთვის. იცით რაშია ყველაფერი უფლისნება ამ ქვეყანაზე. მეტნაკლებად თუ ჩვენ დავიცავთ თუ მორწმუნე ადამიანს რომელსაც სურვილი აქვს რომ ტაძარში მივიდეს და სააღდგომო ლიტურგიას ახლაპარაკია სააღდგომო ლიტურგიის დასწრებასთან დაკავშირებით თუ დაიცვება ყველა ის წესები რომელიც მოწოდებულია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ამ შემთხვევაში ალბათ შესაძლებელი იქნება სააღდგომო ლიტურგიას დასწრება. აი კონკრეტულად რა დავიცავთ ყველაფერს როგორც წესი და რიგია. ეს არასწორი პასუხია ქალბატონო მარინა. დიდი მადლობა ყველაფრისთვის რაც საკეთოთ, მაგრამ ეს უბრალოდ არასწორი პასუხი არა, ეს კატასტროფულად ცუდი პასუხია. რაც არ უნდა გეკეთებია თავხრის განმავლობაში, თქვენ წარმოიდგინეთ, ხარება 7 აპრილი, სამშაბათი, ბზობა 12 აპრილი კვირა. თქვენ წარმოიდგინეთ, იქ არც კომენდანტის საათის დროს არის მისვლა აუცილებელი. იქ ჩვეულებრივ მთელი დღის განმავლობაში ხდება ძალიან დიდი ადამიანების მასის შეყრა. რომელი სოციალური დისტანცია იქნება დაცული და რა დათქმა არის თუ იქნება არ იქნება ეს მოცემულობა რომ არ იქნება და ვერ იქნება ვერც აქ ვერც სხვაგან ეს არის კატასტროფულად ცუდი პასუხი და არასწორი მესიჯი. ამის შემდეგ როგორ შეიძლება ვინმე სახლში დაჯდეს ის სახე მთავარი ინფექციონისტი რომელსაც ყოველდღიურად ვადევნებ თვალყურს როცა გვეუბნება ამას. პარალელურად ამირან გამოყენებლიძე იყო ყველაზე მკაფიო ბოდიში ვიდეო სხარვეზი აქ ეხა ყურში მეუნებიან ყველაზე მკაფიო და თქვა რომ არა ეს არის გავრცელების წყარო იქნება გავრცელების წყარო და ყველა ეკლესიის ჩათვლით უნდა დაემორჩილოს წესებს. აი ეს არის სწორი პასუხი. ზუსტი და სწორი. და პასუხისმგებლობის გამააზრებელი პასუხი ამირან გამოყენებლიძეზე პასუხისმგებლობაა ისევე როგორც გახარიაზე კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა ადამიანების სიცოცხლეებზე და არა მათი რელიგიური უფლების რეალიზაციაზე ამ წუთში დგას ადამიანების გადარჩენის, ქვეყნის გადარჩენის, მისი ეკონომიკის გადარჩენის საკითხი და არა რელიგიური უფლების რეალიზაციის საკითხი. მით უმეტეს რომ რელიგიური უფლება თავისუფლად შეიძლება რეალიზდეს სხვა ფორმით, დისტანციური ფორმით, სახლში ლოცვით, ილოცეთ სახლში ქვეყანაზე. ჯამრთელობაზე და ბედნიერებაზე რაში გჭირდებათ რიტუალი და მისვლა გავიგე რომ ზოგჯერ თქვენთვის ეს საჭიროა მაგრამ მიდით მაშინ როცა ესეთ საფრთხეს ეს არ ქმნის როგორ არის წესები დაცული აი მოდი დღესვე გაჩვენებთ TV პირველის კადრებით დიდი მადლობა მანამდე ფორმულას და TV პირველს საკუთარი კადრებისთვის ჩვენთან ეს დიდი ადამიანები არ მოდიან პირდაპირ ჩართვებზე ამიტომ იძულებული ვართ რომ მათი კადრები ავიღოთ მადლობა დიდი კოლეგებს ეხლა TV პირველის კადრები როგორ იცავენ დღეს სამების მთავარ ტაძარში სოციალურ დისტანცირებას და ვირუსთან ბრძოლას თუ შეიძლება
მე ჩამოიღე კარგია აი შოკის მომგვრელია უბრალოდ აპოკალიფტური მკრთალ ცხენზე სიკვდილის ცხენზე ამხედრებული სიკვდილის მხედარივით ჩამოუვარა ყველას ერთი ჯვრით რა კოვზი რა შუაშია სად მივედით კოვზამდე საერთოდ ერთი ჯვრით აკოც ერთს თუ კორონა ქონდა ყველას კორონაა ერთი მღვდლის გამოისობით რომელმაც ჯვარი გამოიყენა ამისთვის კარგია ეს მე მგონი არა ქართული ეკლესია ერთ რამეს ვერ ხვდება თუ ეს ერი გააცნობიერებს რომ ეკლესიურმა შეკრებებმა გამოიწვია მომაკვდინებელი აფეთქებები ეს ქართულ ეკლესიას შეუქცევადად უმძიმეს ზიანს მიაყენებს მე მედარდება ის რომ ჯანმრთელობას ერისას და დგრადობას ეკონომიკისას და ამ სახელმწიფოს უსაფრთხოებას მიაყენებს დიდ ზიანს მაგრამ ისიც მედარდება რომ ეკლესია რომელიც არ არის ამ სინოდის ამ მღვდლების ამ პატრიარქის და ამ იერარქიის საკუთრება და დამსახურება არის საუკუნოვანი ქართული ინსტიტუცია ისტორიული აი ამ ისტორიულ ინსტიტუციას აი ეს დღევანდელი შემადგენლობა ამ სამარცხვინო ჩემის აზრით და ჩამორჩენილი გადაწყვეტილებით ძალიან დიდ დარტყმას აყენებს მიაყენებს უმძიმეს ამიტომ მე მგონია რომ მოვა გონს ბოლო-ბოლო ეკლესია და ამას არ იზავს მაგრამ ძალიან არ მინდა სამშაბათს და კვირას აღდგომამდე სულ არ მივდივარ ბზობის და ხარების მასობრივი თავყრილობები ვნახოთ ყოველგვარი სოციალური დისტანცირების გარეშე ეს იქნებოდა ძალიან საშიში და ფრაზები რომ მე არ წავალ ტელევიზორით ვადევნებ არაფერს არ შორის ხარებაზე რას იზავთ ბზობაზე რას იზავთ არ წახვალთ და ტელევიზორიდან ადევნებთ მადლობთ ეს ძალიან გვიშველის ჯარიმები 3000 ლარიანი ჯარიმა მე ზოგადად მომხრე ვარ კაცრი წესების როცა ესეთი სიტუაცია მართლა ეტატისტი ვარ მაქვს ეს ცოდვა და მგონია რომ უნდა მიუშვა მთავრობა თუ გინდა არ იყო მისი მომხრე მისი ამორჩეველი და არ ვარ და არ ვიქნები უნდა მიუშვა გაამკაცრონ ყველა ბერკეტი გამოიყენონ პროპორციულად აბსოლუტურად პროპორციულად და ლეგიტიმური იარაღები ეს ლეგიტიმური უნდა იყოს შეზღუდვა და პროპორციული მაგრამ ამას მერე ვილაპარაკოთ გამოიყენონ ოღონდ შედეგი დადონ რა შედეგს დებს ეს შეზღუდვები მე მაქვს საშვი იმიტომ რომ შემიძლია 9 საათს ვერ მოძრაობ ეხლა აქ ვარ და გავდივარ მე მაქვს ნანახი პრაქტიკულად საცობები კომენდანტის საათში მანქანების 3000 ლარიანი ჯარიმები მე ვარ მომხრე რომ ადამიანები მკაცრად არეგულირებულ ქუჩაში გავლენ თუ არა უბრალოდ რამდენად პროპორციულია 3000 ლარი ამაზე მიდის საზოგადოებაში კამათი და მე ორი პოსტი მინდა წაგიკითხოთ რომელიც ახლა ეკრანზე იქნება და შევეცდები რომ ეკრანიდან წავიკითხო გახმოვანებულია უკაცრავად გავუშვათ თუ შეიძლება პირველიც და მეორეც ორი ძალიან ნიშანდობლივი Facebook პოსტი გუშინ სახელმწიფომ 47 ლარი გადამიხადა გაზის ფული. არ მინდოდა, მაგრამ ჩემზე უკეთ ხომ იცის. დღეს 17 საათსა და 22 წუთზე 3000 ლარით დამაჯარიმა. არც ეგ მინდოდა, მაგრამ ეგეც ჩემზე უკეთ იცის. მშვენიერი შუადღის მზეა, გამოვედი ამბროლაურის ქუჩებში სასეირნოდ. მეთქი რამეს დავწერ, მაგალითად პატარა ქალაქის სევდაზე ჟამიანობის დროს. პარკში სამი მეგობარი ზის. გავჩერდი ვლაპარაკობთ. მოდის პოლიციის უფროსი. გვეუბნება რომ წესებს ვარღვევთ. არა და გონზე არ ვარ რომ 4 კაცის შეკრება არ შეიძლება. მეგონა ეგ 10 კაცზე იყო. მაგრამ თურმე 191 აქტი 204-ით ჩანაცვლდა. არ წამიკითხავს არსად, რატომღაც მგონია რომ არც ვალდებულება მქონდა სადმე წაკითხვის ან სიზმრად ნახვის. გარდა ამისა სასეირნოდ ვიყავი და თვითონ უფრო დიდხანს შემაყონა თორემ გზას განმოგზოვდი ჩვეულებრივად. მერე წავედით განყოფილებაში, ბევრი ვიღადავე. დისტანციის წესების დარღვევა იქ უკვე აღარ იყო პრობლემა. ჯარიმაც დაგვიწერეს 4-ვეს, 12000 ლარი. ანუ გუშინ 47 ლარი გადამიხადეს, გაჭირვებაო და დღეს გონიათ რომ 4 მეგობარს 12000 ლარის გადახდა შეგვიძლია. საგიჟეთია მართლა, საბჭოთა კავშირის მისი ქითობაზე რომ აღარაფერი ვთქვა. გახარია, ოკ. ვალების განულების შექმნელებისაგან ოქტომბრამდე ამ ჯარიმების გაუქმებასაც ვიხილავთ ალბათ, მაგრამ არჩევნებში მე პირადად ხმას მაინც არ მოგცემთ. ღამე მშვიდობისა ფსკერიდან. მეგობარი დააჯარიმეს 3000-ით იმის გამო რომ მეუღლე მანქანაში გვერდით ეჯდა. ეს არის ჩვეულებრივი ძარცვა ხალხის და არაფერი საერთო არ აქვს ამას ვირუსის შეჩერებასთან. და ყველანი ვინც ამას მხარს უჭერთ და ვინც მხურვალე ტაშით ხვდებით მთავრობის ამ უაზრო შეზღუდვებს, ხართ ამ ძარცვის თანამონაწილენი. კარგად ბრძანდებოდეთ. არ ვიცი.
ერთის მხრივ მინდა ვთქვა, რომ როცა გეუბნებია, რომ წესია, რომ წინარ უნდა იჯდეს ორი, სულელური წესია თუ არასულელური წესია, მეც მგონია, რომ სულელური წესია, მაგრამ წესია. ეს უნდა დავიცვათ. მორჩა. დაგაჯარიმებენ ამისთვის და ეს სწორია. სულელურია თუ არასულელური წესი კანონი მათ შორის მიღებული, ამას ყოველ შეიძლება ვიკამათოთ და შევაცვლევინოთ ეს რეგულაცია, ვაკრიტიკოთ და ეს ძალიან კარგი კრიტიკა იყო. ორივე პოსტი ძალიან სწორი და კარგი ტონალობით გაკეთებულია. ძალიან კარგი კრიტიკა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სანამ ეს წესი არსებობს, ის უნდა დავიცვათ. რამდენად პროპორციულია 3000 ლარი, ეს შეკითხვა მართლა არის ამ ქვეყანაში, სადაც ღატაკები არიან ძალიან დიდი რაოდენობით და 5 მილიონამდე ავიდა უკვე ჯამში, თუ 4 მილიონამდე ბოდიში ჯარიმების შედეგად, არამოღებული თანხა ეჭვი მაქვს, რომ რთულად ამოსაღები იქნება. პარალელურად აქ იყო საუბარი იმაზე, რომ მინიმუმს გვაძლევენ ამ დენთან დაკავშირებით, რომ მე 20 ლარია თუ 36 ლარი იურიდიული პირებისთვისაც რაღაცა დაახლოებით ეგრე, ეს არ არის, რა თქმა უნდა, სერიოზული ციფრები, თუმცა ესეც კარგია, მაგრამ ამის პარალელურად ჯარიმა რომ 3000 ლარია, მაშინ პროპორციულობა რაღაცასთან შედარებით ხო უნდა გაიზომოს, აი ვზომავთ იმასთან დაკავშირებით, რაც მოგცა მთავრობამ. და რაც მიაქვს. აი ამის პროპორცია არის 1:100-თან, ხო? ხო სწორად გავზომე. მე მგონი ჩემი მათემატიკით. მე მგონი კი. ამიტომ პროპორციულობაზე საფიქრალი ნამდვილად არის. ონლაინ ვაჭრობის აკრძალვა. მე მაგალითად საერთოდ ვერ გავიგე თავიდან სრული აბსურდი იყო, ცხადია, ან ღვინის მაღაზიები რატო დაიკეტა თუ არსებობს სასურსათო მაღაზიები. შეიძლება ამას აქვს რაღაც რეზონი, მაგრამ ვიღაცამ ხო უნდა ახსნას რა რეზონი აქვს ამას. ვიღაცამ ერთმა. ხო არ შეიძლება გველაპარაკებოდეს სამი ადამიანი, რომელიც გვესაუბრება მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რამდენი მოკვდა და რამდენი გამოჯამრთელდა და რამდენი დაავადდა. ეს შეიძლება ერთმა ადამიანმა აკეთოს დიქტორმა. ამისთვის არ გჭირდება არავინ მთავრობისგან მოვლენილი. ერთმა სპიკერმა, აი ვიღაცამ ბატონებო, ჩვენ ბევრად მეტი ინფორმაცია გვჭირდება, ვიდრე დაავადებების სტატისტიკა, რომელსაც გვაცნობენ ბატონები, ქალბატონი მარინა ეზუგბაია და სხვები. ჩვენ გვაინტერესებს ეს შეზღუდვები რომ მიიღეს, რატომ მიიღეს, მაგალითად, რატომ ღვინის მაღაზიები, რატომ ონლაინ ვაჭრობა ელექტრონიკიდან სხვა სფეროთი და არა საკვები პროდუქტებით, რატომ, გავიგეთ რა, მაგრამ რატომ ესეც გვაინტერესებს, იმიტომ რომ აქ მოაზროვნე ადამიანები ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, მარტო დაავადებისგან შეშინებული და საჭმელზე ან ფულზე დახამებული ხალხი არ ვართ აქ, ვაზროვნებთ, როცა დაავადების გვეშინია, ვაზროვნებთ, როცა კარანტინში ვართ, მაშინაც და ვსვავთ შეკითხვებს, მარტო ჩვენ არა, ვინც წინა ხაზზე ვართ და შეკითხვების დასმისთვის ჩვენც კი ვისჯებით, ლამის ჩვენი კოლეგებისგანაც კი, მაგრამ ისევ ვახოსანაია უნდა გავიხსენო. ოჩახვა. პირდაპირ გეუბნებით, რატომ კითხვა არის ყველაზე აქტუალური დღეს და ჩვენ ამ კითხვას დავსვავთ და ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ ამოხსნები. მე მაგალითად დღემდე არ ვიცი ონლაინ ვაჭრობა აკრძალულია თუ არა, იმიტომ რომ თქვენს რომ მე შევცვლით, მე თუ კარგია ივაჭროს, როგორ გავიგოთ, კარგია თუ ცუდია, ან თვითონ როგორ გაიგოს, კარგია თუ ცუდია, თუ უსაფრთხოა თუ არა უსაფრთხო, მოკლედ არაფერი არ ვიცით. ეს არის დღეს მთავრობის მთავარი ჩავარდნა, ან სულად შესაძლოა მთავრობის მთავარი იარაღი ჩვენს წინააღმდეგ, არ ცოდნა. ყველაზე კრიტიკული არხი ვართ ჩვენ და ლამის ჩვენი კოლეგების დახმარებით გვპრესავენ იმაში, რომ კითხვებს ვსვავთ ზედმეტად. მეგობრებო, ვინმე მაინც ხო უნდა დასვას ამ საზოგადოებაში შეკითხვები. თუ უნდა მივხვეთ ცხვრის ფარასავით. აი ცხვრის ფარა არა, მაგრამ ვირთხების ფარა რო გაყვა ჰამელნის მესტვირეს თუ მედუდუკეს თუ რაც ქვია, მესალამურეს და წყალში რო ჩაყარა ყველა. აი ესე ბრმად ხო არ გამოყვებით თქვენს მუსიკას აყოლილი არა. ჩვენ ყურს ეგ მუსიკა არ ახალისებს, ჩვენ ტვინებს ეგ მუსიკა არ აშტერებს. ჩვენ გვაქვს შეკითხვები, ჩვენ გვაქვს ამ შეკითხვების უფლება და თქვენ გაქვთ ვალდებულება რომ პასუხი გაგვცეთ ჩვენს ყველაზე სულელურ შეკითხვებზეც კი. სად არის ბაზრების დახურვა იყო კიდე პარალელურად. მეც მგონია რომ ბაზრობები უნდა დაიხუროს, სრულად ვეთანხმები მთავრობას, მაგრამ იმ ხალხსაც ვეთანხმები, ვინც ამბობს, მაშინ რა ვქნა? წავედი სახლში ვარ კარანტინში, რა ვჭამო? აი კორონათი არ მოვკვდები, რა ვიცი. დაბალი ალბათობაა რომ მოვკვდები, გაბუნია მკითხვა დღეს რომ ყოველი მეხუთე კვდებაა, მაგრამ ეს არ არის სწორი, სამწუხაროდ გაეპარა, მას ჰქონდა შეფარდება გამოჯამრთელებულების და დაავადებულების, მაგრამ რა პროცენტიც არსებობს, რა მნიშვნელობა აქვს, ხო კვდებიან ადამიანები კორონათი. მაგრამ უფრო მეტი გამოჯამრთელდა. საქართველოში მით უმეტეს, ხო? რა უნდა ჭამოს სახლში?
რომ იჯდება. კორონათი სამოწყობაში მაინც წავა, იქ რა მიხედავენ და იქნება შანსი რომ არ მოხდეს. აი სახში რომ იჯდება, აი ეს ბაზრის მწვანილის მოვაჭრე, რა უნდა გააკეთოს? რას ეუბნება მათ მთავრობა? მე არ ვიცი. არაფერს ჯერჯერობით, ყოველთვის მე არ გამიგონია. აქ ძალეთ ბაზრობები სწორია, მაგრამ გადაარჩინეთ ის ხალხი. ეს ერთადერთი სწორი გამოსავალი იქნებოდა აქედან. თუ ვერ გადაარჩენთ შიმშილით სიკვდილს, მაშინ რა ქნან? სად არის ბიძინა ივანიშვილი? არავინ არ იცის. არავინ არ იცის. რაც ვირუსები ეპიდემია დაიწყო, ბიძინა ივანიშვილი არ გამოჩენ, იმედისთვისაც კი არ მიუცია, ტელეფონით ჩაწერილ ინტერვიუც კი არ გადაუგდიათ იმედის ეთერში რომ გაეშვათ. კაცი არსად არ ჩანს. მე მახსენდება დიდი მინებით რო გამოდიოდა 2012 წელს. ახლა ის კაცი ქუჩაში გამოსვლელი რო არ არის ახლა სკაფანდრის გარეშე კი არა და სკაფანდრითაც ეს გასაგებია, მაგრამ თავის ბუნკერიდანაც კი ვიღაცა ერთი მაინც რო შეეშვა კამერიანი რამე ეთქვა. ჩემთვის არა, მე ფეხებზე მკიდია ბიძინა ივანიშვილმა რა უნდა მითხრას. მისი გულმხურვალე და გულწრფელი მოყვარული მომხრეებისთვის. ან ამ ქვეყნისთვის მიეცა რაღაც. რა ვიცი, ამაზონის ჯუნგლებს თუ რაღაცა მილიონები შეიძლება მისცა. ამ ქვეყანას ხო შეიძლება მის აი მე მწვანილებს, ვინც ბაზარში დგას და სხვა გამოსავალი არ აქვს, რომ საფრთხეს უქმნიდეს ქვეყნის სტაბილურობას და უსაფრთხოებას. იმ მემწვანილებს ხო შეიძლება თვეში 300 ლარი მისცე, რა თუ 500, რაც აქვს შემოსავალი და გავიდნენ ისინი იმ ბაზრიდან და სახლში დაჯდნენ. სად ხართ? სად მიათრებთ ხეებს? ეხლა ეპიდემიის დროს. რა ჰესების გადამტკიცებით ხართ დაკავებული? სად ხართ და ვინ ხართ საერთოდ? ვინ ხართ საერთოდ? ესეთი ურცხვი, ლაჩარი და კაცთმოძულე. სად ხართ? მე გამეხარდებოდა რომ არსად ამ ქვეყნის ტერიტორიაზე, მაგრამ ხო ვიცი რომ ხართ. ჩვენ ხო ვიცით რომ თქვენ მართავთ ამ ქვეყანას. თქვენ, რომელიც იმალებით და არ ხართ. აი ეს მართავთ ამ ქვეყნის ყველა ხელისუფლება გეკუთვნით თქვენ რომელიც იმალებით და არ ხართ. მიხეილ სააკაშვილმა მოუგო ომი ხელისუფლებას. ეს ხელისუფლება განწირულია რომ სააკაშვილთან და აი ეს ცუქცვანგია ახლა გაცვლა გამოცვლები ერთი სვლა მეორე სვლა ამ ცუქცვანგში თუ სუქცვანგით ყაიმით თავდება მე მგონი თუ არ ვიცი როგორ არის და რანაირად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სააკაშვილმა მოიგო უკვე. პოლიტიკურად რომ შევაფასოთ ეს როგორც სუფთა პოლიტექნოლოგიური სვლა. მაგრამ როგორც რეალური რამ სააკაშვილის პირობის არ მიიღება არის დანაშაული. დანაშაული ამ ქვეყნის წინაშე, დანაშაული იმ ხალხის წინაშე, ვისაც აქ ჩამოსვლა უნდა და ვერ ჩამოდის, იმიტომ რომ მიშას ჩამოყვანილები არ დაერქვათ. მოდით გავადევნოთ თვალი ამ პინგ-პონგს, რომელიც მიმდინარეობდა ერთი სხვი გახარიასა და მეორე სხვი აპრიორი გამარჯვებულ სააკაშვილს შორის. თუ შეიძლება კადრები. საქართველო იყო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც პირველივე დღიდან ოფიციალურად განაცხადა, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე შეუძლია მიმართოს ქვეყნის საელჩოებს და ჩვენ მათ ორგანიზებულად ჩამოვიყვანთ. ეს პროცესი გრძელდება და ამაში ქვეყანას არავის დახმარება არ სჭირდება. გავაგრძელოთ თუ შეიძლება ვინ ვის რას ეტყვის. პინგ-პონგის არ გავწყვიტოთ, მე არ ჩავერევი ამ დუელში, მე ბოლოს ვიტყვი ჩემს სიტყვას, თუ შეიძლება. ვინმეს თუ საქართველოს მოქალაქის ან ქვეყნის დახმარება ჭირდება, სურვილი აქან შეუძლია, არანაირი ნებართვა არ ჭირდება იმას, რომ რეისი განახორციელო ევროპის ერთი ქვეყნიდან საქართველოში. არანაირი საჭიროა უბრალოდ მიმართო იმ ქვეყნის საავიაციო ხელისუფლებას და ეს ორგანიზდება ზუსტად 9 საათში. ყველას ვისაც ბიზნესმენი იქნება თუ პოლიტიკოსი შეუძლია და აქვს სურვილი ჩვენ მოქალაქეებს მიეხმაროთ, უბრალოდ გამოაცხადონ, რომ ისინი აკეთებენ ამ რეისს, ამ ფრენას ნებისმიერი ქალაქიდან არანაირი წინააღმდეგ ამას კანცელარიაში მისვლა კი არ ჭირდება. საავიაციო ხელისუფლებასთან მიმართვა ჭირდება. გუშინ წინ გახარიამ თავის პრესკონფერენციაზე თქვა, რომ არ შეგუშვის ხელს მოქალაქეების ჩამოყალაში, რომ საქართველო იქნება გახსნილი. თალაკვაძემ ძალიან კონსტრუქციულად გუშინ იგივე თქვა იმედზე. მინდა უთხრა,
იმისათვის რომ გავხსნათ აეროპორტები, უკვე რამდენიმე დღე დავკარგეთ და რამდენიმე რეისი ჩაგვივარდა, მაგრამ იმისათვის რომ ახლა გავხსნათ აეროპორტები ევროპაში, ერთადერთი რამე მინდა თქვენგან. ნოტა ჩვენი საელჩოში, საგარეო სამინისტროსი, მაგალითად პოლონეთთან, იტალიასთან, ესპანეთთან, გერმანიასთან, რომ ჩვენ მოვდივართ, მოყავს ჩვენი მოქალაქეები და მოგცენ ნებართვა რომ გამოვიყვანოთ. რამოდენიმე დღე კი არა, რამოდენიმე კვირა უკვე ჭორაობენ. მე აი სიტყვები არ მყოფნის უბრალოდ. მარტივი საკითხია ჩვეულებრივი საფრენი რეისის გაკეთება ერთი ქალაქიდან ევროპის თბილისში. საერთოდ უმარტივისი პროცედურაა და ეს ხალხი ამ პოლიტიკური ჭორაობის გარდა არაფერს გამოდის რომ რეისის ორგანიზების თავიც არ აქვს და თავი თუ არა აქვს რეისისთვის რა ფულის დახარჯვასაც აპირებდნენ გადარიცხონებენ ფონდში და ჩვენ სისტემურად მივხედავთ თითოეული საქართველოს მოქალაქეს რომელიც დღეს იმყოფება საზღვარგარეთ. საერთაშორისო წესებით ჩვენ გვინდა ორი რამ. ერთი რომ საქართველოს საელჩოებამ მიმართონ წერილით 4 წინადად დაწერონ ნოტით რომ გახსნან აეროპორტი მაგალითად ვარშავის რათა ჩვენი ხალხი გამოვიყვანოთ და მეორე თბილისის აეროპორტი გახსნან რათა ეს რეისი დაჯდეს და ორივე გადაწყვეტილება არის საქართველოს მთავრობის. ესე მთავრობიდან გვინდა არა ფული, არა სხვა რამე დახმარება, გვინდა ორი ქაღალდის დაწერა, ერთი ნებართვის გაცემა და ერთი ნოტის დაწერა. ამაზე საპასუხოდ ისინი მაჯერ თქვეს რომ კი ბატონო ჩამოვიყვანოთ და მე ყველანაირად ამას ბლოკავენ. ეს ხო ჩვეულებრივი ტყუილებია. ამას ხო არაფერი არ ქვია გარდა ბანალური გადაგდებისა, იმიტომ რომ 3 დღის წინ თქვით, 2 დღის წინ თქვით და სინამდვილეში არაფერს არ აკეთებთ. მე მინდა უთხრა გითხრეს რომ თუ ფული გადმოგვირიცხონ და ჩვენ თვითონ ჩამოვიყვანოთ. იცით რა? მე ვერ ვაკადრებ ჩვენ მეგობრებს და სოფლიოში ვინც გვეხმარება. რომ ახლა თურმე ივანიშვილს უნდა გადავურიცხოთ კიდე მათი ფული. მათ გადმორიცხეს ფული, გვაძლევენ რომ ჩვენი ხალხი დაუბრუნოთ საქართველოში. და საქართველოში გავმართოთ მათ ხელი. რაც შეეხება ივანიშვილს, ივანიშვილმა გადმორიცხოს ფული და არა მხოლოდ რეისების. გადმორიცხოს ფული იმ ათეულობით 1000 ოჯახის გადასარჩენად, რომელიც მან ბოლო დღეებში დატოვა უმუშევრად. დია გამარჯობათ, როგორ ახართ? გამარჯობათ, კარგად, თავად მოგზაურობთ. სად ახართ, რომელ ქალაქში ხართ, მითხარით? ჩვენ ნიუბერგშია. ბერლინიდან დაახლოებით 3 საათია, ხო? ანუ ბერლინში რო ჩავიდეთ, დაახლოებით 3 საათ ნახევარი ჭირდება. და ეს რაღაც რეისები რომ მოძრაობდა, იქ ძალიან ძვირი ღირდა, ხო, ბილეთები და რაც იყო ეს ბერლინიდან? ანუ მაგი არის ძალიან მაგარი სულელე, იმიტომ რომ ანუ ბევრი ნაცნობი მყავს მეც ახლა პოლონეთშიც და გერმანიაშიც და ანუ ვიზაც ბილეთები ქონათ ნაყიდი ვერც ერთი ვერ მოხვდა. ჩვენ მუშაობთ ძალიან ინტენსიურად, ეხლა მინდა სხვებსაც ვკითხო. გამარჯობათ, როგორ ახართ? სად ახართ, რომელ ქალაქში ხართ ხა იტალიაში? როგორ ფიქრობთ, ესე იგი ნაპოლიში და სამხრეთში უფრო მეტი ხალხია, ხო, ბევრად ბარიში და ნაპოლიში ვიდრე რომში იქ ჩვენები? კი, ნაპოლიში ბევრია, კი. პრინციპში თუ რეისი დანიშნულა, ჯობია ნაპოლიში ვიდრე რომში, შიგნით იტალიაში გადაადგილება პრობლემაა, ხო? მაგრამ კი, მე მგონი რომ კი. შეზღუდვები არის გზაზე? იქნება შეზღუდვები, კი. ყავს რაღაც რაც უყურებ ეხლა ჩვენ 50 ადამიანი მინიმუმ და მე საალჩოს უთხარით რომ შეუძლიათ თვითონ მოგცენ სიები ვინც არის სამხრეთში, თო ძირითადად ჩვენი ხალხი ვისაც უნდა გამოყვანა არის ნაპოლი და ბარი იქ ძირითადად. ელზა, გამარჯობათ, პოლონეთში ხართ ხო თქვენ? დიახ, პოლონეთში ვართ. როგორი სიტუაცია მანდ? რომელ ქალაქში ხართ? ვარშავაში ვართ. რამდენი ადამიანი ხართ მის წამოყვანა უნდა ვარშავიდან? რამდენი ადამიანი არის, რა ქვია, დაახლოებით ვიქნებით 1.30-40 კაცამდე ვიქნებით ახლა. ეს ლოტის რეიზებიც ვერ მოხდა ეს ხალხია, ხო? კი, ვერ მოხვდით ვართ რო იყვნენ აი გაუსაძლის პირობებში, რასაც ქვია. კი, ვითხოვთ შველას. აი აღარ შეგვიძლია მეტი არ ვიცი როგორ რა გავაკეთოთ და როგორ მოვიქცეთ. აი ესეთ სიტუაცია რო იცოდეთ. ვიღან ბავშვები აცრემლებული არიან აქ ზოგს რო იყვნენ ფსიქიკური შეშლილობა ზოგს რა როცა წამალს ვერ ვიყიდით აქ იმიტომ რომ რეცეპტის გარეშე არავინ არ გვაძლევს და ვართ ესე და დაზღვევა არა გაქვთ. გაგრძელებს რომ ქუჩაში გავიდეთ 5 საათი დილიდან 5 საათ აი უკვე ისე ვარ დაგნეული რომ ვეღაცა უფრო 5 საათამდე არ აგვაქვს რომ გავიდეთ დევნის რასაც ქვია პოლიცია და ვართ გაუსაძლის პირობებში 5-ის მერე შეგძლიათ ქარშელებს რომ მაღაზიაში შევხვდეთ და რაღაცა იყიდოთ რომ არა ვიყიდოთ ისიც რითი უნდა ვიყიდოთ ყველანაირი ზღვარი ხო ამოწურული რასაც ეს აი ესეთ სიტუაცია მოკლედ რა რო იცოდეთ თქვენც და გიაც და თემურიც და ნატალიას იგი სიტუაცია არის შემდეგი უკრაინული კომპანია Skype ამ Skype-ს გაუგზავნე მე ოფიციალური მოთხოვნა და აგერ პასუხობენ რომ ჩვენი საუბრის კვალდაკვალ
გიდასტურებთ, რომ შეგვიძლიათ უახლოეს დღეებში განვახორციელოთ რეისები 71 მგზავრით იტალიიდან იმის მიხედვით, რომელ ქალაქს ამოვარჩევს განხორციელება უკრაინის თანხმობა გაფრენაზე ეს მიღებულია იტალიის, გერმანიის, პოლონეთის თანხმობა დაჯდომაზე ეს ადვილი მისაღებია თუ საქართველოს საგარეო სამინისტრო გააგზავნოს დიპლომატიურ ნოტას საელჩომ და გააგზავნოს უბრალოდ ელექტრონულ პოსტით ეს ზუსტად 15 წუთის საქმეა და თბილისში დაჯდომის ნებართვა რასაც ველით საქართველოს მთავრობიდან მე ასეთ რაღაც ვეუბნები საქართველოს მთავრობას იმიტომ დღეს ქვეს რომ თუ რაღაცა არ გჯერო რომ თქვენ აკეთებთ და ფული გადმოგვირიცხეთო აი ამ რეისების დათანხმება აგერ არის პირობები პირდაპირ გთავაზობენ და უფასოდ ჩამოყვანას ხალხის, იმიტომ რომ ამის ფული გვაქვს, რომ უფასოდ წამოგიყვანოთ. 171 კაცს თითო რეისები და ვარშავიდან შემდეგ ესპანეთი, შემდეგ იტალია და ვეუბნებით რომ თუ გინდათ, თუ მოაწერთ ამაზე ხელს და მე მინდა ეს უბრალოდ ყველა გავიგოთ, თქვენ გადმოგირიცხავთ, კი ბატონო, მთავრობას გადმოგირიცხავთ ფონდში ამ ფულს. ოღონდ მოაწერეთ ხელი რომ ეს ხალხი მოკავთ. აჰა, დოკუმენტი ოფიციალური შემოთავაზება ავიაკომპანიიდან, ფული არის, დაგვრჩა დაგვიდასტურო რომ ხვალვე რომ ან დღესო უпростоრად რომ მოგცემენ ნებართვას რომ თბილისში დავჯდეთ და დიპლომატიური ნოტა გააგზავნოთ. ეს არის და ეს მე მინდა რომ იცოდეთ. ახლა მე ყურადღებით კითხულობ ყველა თქვენ შეტყობინებას, და ძალიან გული შემტკივა. გამოგვეხმაურეთ ჩვენი მეგობრები რომელიც ამას აფინანსებენ, არაფერი არ დარჩა გარდა იმისა რომ ორი ფურცელი დაიწეროს. საერთოდ ისე იქცევია, ჯერ არაადეკვატურად. მე პასუხი აქვს და სიტყვაში ბაზარში მწვანის შეყიდულობ ის უფრო უკეთესად გელაპარაკება, ანუ ზოგადად. მე იმ დროს ნახე რომ პოლიცია გამოიძახეს და როგორ შეიძლება ჯერ ერთი ხობის იქიდან ელაპარაკოს შენ ხალხს და მე პოლიციას უძახებდი რა უბედურებაა გაჭირვების შანს რა უნდა გითხრათ მეტი სააკაშვილმა ხო ხვდებით რომ შანსი არ არის მოგებული გამოხვიდეთ ამ ყველაფრის იმიტომ რომ ის აკეთებს სიკეთეს და თქვენ პასუხობთ უარით როგორ უნდა გამოხვიდეთ მოგებულები ან რატო ფიქრობთ საერთოდ რომ მოგებულები გამოხვიდეთ საქართველოს მთავრობა ჩამოაყვანეთ ეს ხალხი. ჩავრიცხავ პლუსო ბოლოს დღეს თქვა ვაშაძის ბრიფინგს ვნახავთ და მე კობანაყოფია ვინც ლოჯისტიკურად ამაზე პასუხისმგებელი იყო იმისი ეთერის გვექნება დღეს და შეკითხვებს დავუსვათ მაგრამ ამიხსენით როგორ აპირებთ ამ სპირალიდან მოგებულები გამოსვლას. ვერ გამოხვალთ, იმიტომ რომ ის ამბობს სიკეთეს, თქვენ პასუხობთ უარით. ბოროტები ხართ ამ დაპირისპირებაში. როგორ უნდა გაიმარჯვოთ? კეთილმაზლია ბოროტსა, იქ ეგრეა. არსება მისია გრძელი და არა ბოროტის. ვერ გაიმარჯვებთ. მიეცით გზაფართო. ჩამოიყვანოს ეს ხალხი. ვერ ჩამოგხავთ თან. უბედურება ხდება ემიგრანტებთან დაკავშირებით. ძალიან კონსტრუქციული იყო ამ კვირაში, ძალიან კარგი ტექსტი დადო ქართულმა ოპოზიციამ. ძალიან, მე საერთოდ ძალიან მომწონს ქართული ოპოზიცია. ამ მთავრობის ფონზე არა, ამ მთავრობის ფონზე ყველაფერი შეიძლება მოგეწონოს, მაგრამ ამ კრიზისის დროსაც მანამდეც როგორც იქცეოდა კონსტრუქციულად, მიზანმიმართულადაც და თან თანმიმდევრულადაც და თან ძალიან როგორ გითხრათ, სოლიდურად და ქვეყანაზე მზრუნველად გამოიყურებოდა და ეს ტექსტიც რომელიც დაადო გაერთიანებული 23 პარტიის გთხოვთ გრაფიკას და მე წავიკითხავ არის უპრეცედენტოდ ძალიან კარგი. თუ გადახმოვანებულია, გაუშვათ გადახმოვანებული. საქართველოს მთავრობის წინაშე დგას საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერის მოპოვების გადაუდებელი აუცილებლობა და როგორი კრიტიკულებიც არ უნდა ვიყოთ მათ მიმართ, სრულ მხარდაჭერას ვუცხადებთ ამ ცდელობაში. ჩვენი ქვეყნის საერთო და სასიცოცხლო ინტერესია მიიღოს ის საერთაშორისო დახმარება, რომელიც ქვეყნის ხელისუფლებას როგორც დღევანდელს, ასევე არჩევნების შემდგომ ქართველი ხალხის პოლიტიკური ნების შესაბამისად ფორმირებულ მთავრობას მისცემს მძიმე ეკონომიკური და სოციალური კრიზისის დაძლევის შესაძლებლობას. ეს ხალხი ზრუნავს საქართველოზე და მის მოსახლეობაზე და არ აინტერესებს ქულებს ვინ ჩაიწერს ფულის მოზიდვა მთავარი და ხალხის გადარჩენა პოსტ კორონა პერიოდი რაც გახარიამაც ახსენა საკმაოდ კარგი ტექსტი სხვათა შორის 2 მილიარდ ლარზე იყო ლაპარაკი ეკონომიკურ დახმარებებზე ამას რომან გოცირიძესთან გავარჩევ კიდევ ერთხელ მთავრობა აქ არ დადის ამიტომ ორივე ერთი იქნება სინქრონებით წარმოდგენილი, მეორე თავისი შეფასებით ამ საკითხის. და ეხლა პირველი და მე ვიტყოდი მთავარი სტუმარი, ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი, მე დავჯდები თქვენის ნებართვით, ვიდრე პირველ სტუმართან გადავალთ, გვექნება გრაფიკა, რა მდგომარეობაა სიამოვნებაში საქართველოს რეგიონის ფარგლებში რო შევაფასოთ, აზერბაიჯანი, საქართველო და სომხეთი. მოდით ვნახოთ გრაფიკა.
აი ხედავთ თქვენ ამ სამეულს მე ისევ ახლოს მოვალ თუ შეიძლება თქვენ ხედავთ ამ სამეულს საქართველოს მოდით ახლა მე გამოჩდები საქართველოს თუ შეიძლება უკან ძალიან არ გადიდოთ საქართველოს არ მინდა თუ შეიძლება უკან გაწიეთ რომ ხედავდეთ მთელ სურათს ხო აი სწორია საქართველოს და ახალი გრაფა გაჩნდა ტესტების მოდით ჯერ წინა გრაფები ვნახოთ სადაც საქართველოს კარგად გამოიყურება თუ შეიძლება გავწიოთ გრაფიკა ისე უკან საქართველოს 170 შემთხვევა, სომხეთი 822 შემთხვევა, 584 შემთხვევა, აზერბაიჯანი. მატება, როგორც ხედავთ, იქით გაცილებით მეტია. რატომ ხდება ეს ან ქართველების კარგი მუშაობის გამო, ან სტატისტიკის სიმცდალის გამო, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ასეა, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციაც ამას იზიარებს და ძალიან გამეხარდება თუ ასე იქნება. ორი გარდაცვლილი ჩვენთან 7 სომხეთში და 5 აზერბაიჯანში. მოდით ნახოთ როგორ არის გამფენა მილიონ მოსახლეზე აი ამ სიკვდილიანობის თუ შეიძლება გავწიოთ ისევ გრაფიკა ამ სიკვდილიანობას რომ მილიონ მოსახლეზე გადაიყვან ანუ შეაჯერებ მოსახლეობის ანუ შეაფარდებ მოსახლეობის რაოდენობასთან გამოდის რომ 1 მილიონ მოსახლეზე 9 გარდაცვალებაა ჩვენთან 9 აზერბაიჯანში და 2 სომხეთში. აქაც კარგად გამოიყურებთ, მაგრამ აი ტესტირებაში და ეს ახალი გრაფაა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც აქ გაჩნდა და ეს რომ სისულელე იყოს, როგორც ჩვენთან ამბობენ, ეს არ გაჩნდებოდა. ტესტირებაში ვართ ძალიან უკან 2762-ია ჩვენთან, 4666 სომხეთში და 40000 აზერბაიჯანში. მესმის რომ ფული ღირს ეს ყველაფერი, მაგრამ არ ამგონია რომ ეხა ისე გვიჭირდეს რომ აი ესე წინ იყოს ჩვენზე აზერბაიჯანი. ეს ცუდია და მილიონ მოსახლეზე გამფენილი როგორ არის 692 მილიონზე საქართველოში, სომხეთი გვიგებს აქ 1575-ია საქართველოში და 3945 აზერბაიჯანში მილიონ მოსახლეზე და ამით დავიწყოთ ქალბატონ მაია ბუწაშვილთან, რას ფიქრობს იგი ტესტირებაზე და რა ხდება ჩვენთან რატო არ არის ისე როგორც არის სხვაგან და რატო გაჩნდა ახალი გრაფა ქალბატონო მაია მოგესალმებით როგორ ბრძანდებით მადლობა კარგად თქვენ როგორ ბრძანდებით სალამი თუ გესმით ქალბატონო მაია დიახ მესმის თქვენი ხო როგორ ბრძანდებით ჯანმრთელობა როგორ აქვს პირველ რიგში ინფექციონისტებსაც უნდა ვკითხო ეს აუცილებლად მადლობთ კარგად მიხარია ძალიან ქალბატონო მაია, მოდით ესე დავიწყოთ. ჩვენი სტატისტიკა არ გაგვირვებთ? როდესაც ქვეყნებს შორის ვადარებთ შემთხვევათა რაოდენობას, თქვენც ამას აკეთებდით ახლა რა თქმა უნდა, პირველ რიგში ზუსტად უნდა შევხედოთ როგორ ხდება ამ ინფორმაციის მოგროვება. ანუ რამდენიმე ფაქტორზეა დამოკიდებული ეს განსხვავებები ქვეყნებს შორის. ერთი, რა თქმა უნდა, როდის დაიწყო ეპიდემია, ანუ დაახლოებით უნდა ერთი და იგივე დროს იყოს დაწყებული შემთხვევები, რომ შედარებადი იყოს ქვეყნები და ამიერკავკასიის ქვეყნებში ეს დაახლოებით 100-ია, ანუ თებერვალში იყო პირველი შემთხვევები სამივეში, ანუ ამ მხრივ შედარებადია და მეორე ფაქტორი ეს არის ტესტირება. იმიტომ რომ შემთხვევების რაოდენობა მიბმულია პირდაპირ ტესტირებაზე. რაც უფრო მეტ ადამიანს გამოიკვლევ, თავისთავად ცხადია, გამოვლენა უფრო მეტი იქნება. ქალბატონო მაია, ანუ ჩვენთან ტესტირების ესეთი დაბალი დონე შეიძლება განაპირობებდეს იმას, რომ სტატისტიკური მაჩვენებელი არის სიმედარა ზუსტი? შეიძლება ესეთი შეფასება იყოს? მე ვერ ვიტყოდი, რომ ლაპარაკი აქ ათასობით გამოვლენილ პაციენტზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ვთქვათ, ეს ციფრი 170 მეტი იქნებოდა, რომ იყოს უფრო მეტი ტესტირება. თავდაპირველად იქნებოდა რას ნიშნავს, ანუ რეალურად უფრო მეტია, ხო? ესე გამოდის. თავისთავად, ხა ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთან, ვთქვათ, კრიტერიუმები ახლახან შეიცვალა, სულ რამდენიმე დღეა ტესტირების. მანამდე ტესტირება ხდებოდა მხოლოდ იმის მიხედვით, რომ თუ ადამიანს ჰქონდა მოგზაურობის ისტორია და თუ იყო ინფიცირებულთან კონტაქტში. საბედნიეროდ, ამაზე კარგა ხანს იყო ლაპარაკი და ბოლოს და ბოლოს ეს კრიტერიუმი შეიცვალა და ეხლა იწყება უკვე ვთქვათ და დაიწყო 1-2 დღეა სიმპტომების მქონე ადამიანების ტესტირება და ეს მკვეთრად გაზრდის შემდეგ დღეებში და კვირებში გამოვლენილთა რაოდენობას, იმიტომ რომ მანამდე ჩვენ ფაქტიურად ყავდნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ შესაბამისი სიმპტომები, მაგრამ მათ ტესტირებას ვერ უტარებდით. ეს არის პირველი, რაც ვთქვათ, მიღწეულ იქნა და ეს ძალიან კარგია, თუმცა სამომავლოდ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო უკეთესი იქნება, თუ ეს კიდევ უფრო მასიური გახდება, მაგრამ ამ ეტაპზე აი ეს შეთანხმება სამომავლოდ რას ნიშნავს? აი ამ
აი ამ ძიმე ვითარებაში ყოველ დღეს რო თავისი ფასი აქვს, სამომავლოდ რას ნიშნავს ქალბატონო მაია? როდის, ხვალზე, 10 დღის მერე, აი როდის? ამას მე ვერ დავაზუსტებ, უბრალოდ ჩვენ მე გადავიდეთ ტიპებზე ტესტების. თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ ეს არის შესაძლებლობების მიხედვით, ანუ რა შეუძლია ქვეყანას. აი ესეთი საყოველთაო მასიური ტესტირება სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ქვეყანამ ვერ შეძლო, მაგრამ მინიმუმ აი ამ ეტაპზე მაინც რასაც თქვათ, რაც გვაქვს მოცემულობა, რომ ყველა სიმპტომური პაციენტი ეფექტურად გაიტესტოს, აი ეს რაც თქვათ დაიწერა ფურცელზე, ეს მაინც აუცილებლად უნდა შევასრულოთ, რომ ჰოსპიტალებში, ამბულატორიებში, ყველგან, სადაც იქნება შესაბამისი სიმპტომების მქონე ადამიანები, ისინი არ დარჩნენ ტესტირების გარეშე. რატომ არ ხდება თქვენი აზრით? აი დაგვიანებულიც ხო არის, ეხლა რასაც მე გისმენთ თქვენ, შეიძლება პირდაპირ არ თქვათ, მაგრამ აშკარად იკვეთება, რომ დაგვიანებული არის, ხო? თუ მეშლება თქვენი შეფასება მითხარით, მაგრამ რატომ არ ხდება ეს? ანუ იმის საჭიროების მიხედვით და შესაძლებლობის მიხედვით ეს არ არის ისეთი რთული და ძვირიანი პროცესი, რომ ეს ვერ მოხდეს. ანუ ლოჯისტიკური ჩავარდნაა თუ ასეთი სტატისტიკა გვინდა რომ შევინარჩუნოთ, აი რატო არ ხდება თქვენი აზრით და ეს ხო ძალიან საჭიროა. კი, ეს ალბათ თქვენ ისმენდით, რომ კარგახანი ამაზე დავიწყეთ ექიმებმა ლაპარაკი ფაქტიურად მარტის პირველი რიცხვებიდან იყო სულ ამაზე წუწუნი ჩვენი მხრიდან, რომ გაფართოებული იყო ტესტირების ალგორითმი, მართალია დაყოვდა ეს, დაყოვდა ასევე ის, რომ კერძო ლაბორატორიებში შემოსვლამ დააყოვნა რეაქტივების, იმიტომ რომ რეგისტრაციის პროცესებიც გარკვეულ ბარიერებს აწყდებოდა. ამასობაში დისტრიბუტორებსაც თქვათ რაღაც ბარიერები შეექმნათ იმპორტზე და დღემდე ფაქტიურად კერძო ლაბორატორიებიც არ არის აღჭურვილი რეაქტივებით, აქაც ესეც კარგი წყარო იქნებოდა, ვთქვათ, ტესტირების გაფართოების. ასეა თუ ისეა რაღაცეები ნელა წავიდა, რა თქმა უნდა, და ახლა ვთქვათ, რადგანაც ბოლოს და ბოლოს ეს ნაბიჯი გადაიდგა და გაფართოვდა ეს კრიტერიუმი, რეგისტრაცია გაიარა რამდენიმე რეაქტივმა და კერძო ლაბორატორიებსაც საშუალება ექნება ტესტირების, იმედი ვიქონიოთ, იქნებ ეს პროცესი უკვე სწრაფად წავიდეს. რა თქმა უნდა, ცოტა ადრე უკეთესი იქნებოდა. იმედი ვიქონიოთ, არ არის ყველაზე საიმედო ქალბატონო მაია, მეც ვიცი და თქვენს ამ ვითარებაში, ხო, იმედი ვიქონიოთ, რა თქმა უნდა, მე მესმის, რასაც თქვენ მეუბნებით, მაგრამ არ არის ყველაზე კარგი, რაც შეიძლება რომ ვისურვოთ. უნდა იყოს უკვე, ან ხვალ მაინც უნდა იყოს. კარგით, გადავიდეთ სხვა საკითხებზე. მოდით, ერთი რამე უნდა კითხოთ კიდე ტესტირებასთან დაკავშირებით. მე როგორც ვიცი, ანტიგენური ტესტირება, ეგრეთ წოდებული, რომელიც ცხვირ ხახიდან კეთდება, არის ყველაზე უფრო პროდუქტიული და, ითვლება, როგორც თქვენივე მონათხრობებიდან და თქვენი კოლეგებისგან ვიცი რომ ითვლება რომ არის ყველაზე უფრო კარგი, ლუგარში რაც ტარდება, იმას თუ არ ჩავთვლით. ამაზე რა შეგიძლიათ მითხრათ? PCR-ი, ანუ ცხვირხახიდან აღებულ მასალაში მოლეკულური ტესტირება ითვლება ოქროს სტანდარტად, თუმცა რა თქმა უნდა 100% ისიც არ შეადგენს და სხვადასხვა ბოლო კვლევები გაჩნდა, სადაც საერთოდ წერენ რომ შეიძლება 70%-ზე მეტი არ იყოს. ამიტომ მთავარი არის ტესტირების მრავალფეროვნება. და ვთქვათ, კლინიკურ დიაგნოსტიკაში უნდა იყოს შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, ექიმმა არა მხოლოდ ერთი ტესტის ანაბარად ასვას დიაგნოზი, არამედ ჰქონდეს მრავალფეროვნება. ცალსახად აი ასე რომ ვთქვათ, მხოლოდ PCR-ია და იმის იქით აღარაფერი, ასე არ არის. ზოგიერთ შემთხვევაში ანტისხეულების ტესტებიც ძალიან მოდი თქვათ, ბოდიში ქალბატონო მაია რო გაწყვეტილებთ. ოქროს სტანდარტია PCR-ი. აი თქვათ გვაქვს. კიდე რითი უნდა გადავაზღვიოთ? ანუ მეორე ტიპის ტესტებით, ანუ ეგრეთ წოდებული სეროლოგიური რაღაცა ანტისხეულები, რო სისხლით რაც კეთდება, მე რაც სტუდიაში გავიკეთე, მე იმითიც უნდა გადავაზღვიოთ, თუ აი რას გულისხმობთ? აი PCR ტესტი გვაქვს, კიდე რა უნდა გქონდეს დაზღვევად? თუ PCR-ი დადებითია, ეს რა თქმა უნდა დიაგნოზია. მაგრამ როდესაც არის, ვთქვათ, ისეთი სიმპტომები, როდესაც ეჭვი რჩება, ან ადამიანი კონტაქტში იყო, PCR-ი ვერ იჭერს და უარყოფითია, ან არის რაღაც დღეები გასული, როდესაც შეიძლება უკვე ცხვირხახის ნაცხში გამქრალი იყოს ეს ვირუსი. შემდეგ უკვე შემოდის სცენაზე ანტისხეულების ტესტები. ანუ უფრო მოგვიანებით ეტაპზე, უფრო ინფორმატიულია ანტისხეულების ტესტი. და შესაბამისად, ზოგიერთ პაციენტში შეიძლება აუცილებელი გახდეს, ვთქვათ, PCR-ი უარყოფითია, ექიმს კვლავ რჩება ეჭვი, რომ შეიძლება იყოს ინფიცირებული და ასეთ შემთხვევაში, ასევე სიმპტომებიდან თუ რამდენიმე დღეა გასული, ასეთ შემთხვევაში უკვე სადიაგნოსტიკო ღირებულება აქვს ანტისხეულების ტესტს, მაგრამ ანტისხეულების ტესტიც ორნაირი არსებობს. ერთი
დიახ, ერთი გვიჩვენებს მწვავე ინფექციას, ანუ ახალს და მეორე გადატანილ ინფექციას, რომელიც გვიჩვენებს ადამიანს იმუნიტეტი აქვს თუ არა ამა თუ იმ ინფექციის მიმართ, ამ შემთხვევაში კორონავირუსის მიმართ. თუმცა განსხვავებით სხვა ინფექციებისგან, რომლებზეც ვიცით, რამდენ ხანს ექნება ადამიანს ეს გადატანილი ანტისხეულები და ზოგიერთი ინფექციის შემთხვევაში ეს მთელი ცხოვრება რჩება, მეორეჯერ რომ აღარ დაგემართება ისეთ ინფექციებზე. კორონავირუსზე ჯერ არ ვიცით ეს რამდენ ხანს გაგრძელდება, მაგრამ მინიმუმ ამ მოკლე ვადებში ეს განაპირობებს ადამიანის იმუნიტეტს და ესეც საინტერესოა, რომ გავიგოთ, რომელ ადამიანებს აქვთ უკვე გადატანილი ეს ინფექცია ამ სეზონზე, ასე ვთქვათ. ქალბატონო მაია, მოდით ახლა ვნახოთ, როგორ ტარდება PCR ტესტი და მერე დაგისვამთ კიდე ერთ შეკითხვას, ანუ ცხვირ ხახიდან როგორ ტარდება ტესტი, თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ ეკრანზე. სარეკომენდაციო რგოლი COVID-19-ის დამდგენ ნაცხის ტესტზე. სთხოვეთ პაციენტს გამოიწმინდოს ცხვირი, რათა კარგად გამოთავისუფლდეს ცხვირის ხრუ. მიუთითეთ პაციენტს ნაზად გადახაროს თავი და დახუჭოს თვალები, რომ ნაკლებ უსიამოვნო იყოს პროცედურა. აიღეთ ნაცხის სპეციალური ჩხირი. ნაზად შეიყვანეთ ნაზოფარინქსში, ანუ ცხვირის ზედა ნაწილში, იქამდე სანამ არ იგრძნობთ დაბრკოლებას. შემდეგ დაატრიალეთ ჩხირი ცხვირის წგიდის გასწვრივ 10-15 წამის განმავლობაში. გამოაცურეთ ნაცხის ჩხირი ცხვირის ხრუდან და მოათავსეთ კონტეინერში. თუ რაიმე მიზეზით შეუძლებელია ანალიზის გაკეთება ცხვირის ხრუდან, მასალის აღება შესაძლებელია პირის ხრუდანაც. ამ შემთხვევაშიც აუცილებლად გააფრთხილეთ პაციენტი წინასწარ, რომ პროცედურით გამოწვეული უსიამოვნო შეგრძნება ცოტა ხანს გაგრძელდება და რომ შესაძლოა შედეგად გაგის რეფლექსი გამოვლინდეს, ეგრეთ წოდებული გულის რევის მსგავსი შეგრძნება. სთხოვეთ პაციენტს ფართედ გააღოს პირი, გამოწიოს ენა წინ და დაიძახოს ა. დააწექეთ პაციენტის ენას ხის სპეციალური დამწოლი ჩხირი და შემდეგ ნაზად შეაცურეთ პლასმასის მოქნილი ჩხირი პირის ხრუში. შეაცურეთ ჩხირი ისე, რომ არ მიედოთ ტუჩებს, ლოყებს, კბილს და სხვას, რადგან ეს ადგილები ხშირად სხვა მრავალი ბაქტერიითაა სავსე. პირის ხრუს უკანა კედლიდან მასალა აიღეთ ნაზად, მაგრამ საფუძვლიანად. ზუსტად იგივენაირად, როგორც ცხვირის ხრუს ანალიზის შემდეგ, ამ შემთხვევაშიც ჩხირი უმალვე მოათავსეთ დასრულებისას სპეციალურ კონტეინერში. ქალბატონო მაია, ეს არ არის მარტივი პროცედურა, როგორც ჩვენ ვხედავთ, ხო? და რა ვიცი, რეგიონალური ამბულატორიები, სოფლის ამბულატორიები, ამას შეძლებენ თუ არა, არ ვიცით. ანუ რომ ჩამოვიტანოთ ეს ოქროს სტანდარტად წოდებული PCR-ი, ამის გამოყენებას თავისი ინსტრუქცია და ტრენირება უნდა, ხო? ამისთვის მზად ეს ხომ არ არის კიდევ ერთადერთი შემოყოვნებელი, რომ ამისთვის მზად მასობრივად ქართველი სამედიცინო პერსონალი, ალბათ ამას ექიმები არ აკეთებენ, ხო? უფრო დაბალი სამედიცინო პერსონალი აკეთებს. ამისთვის მზად არის თუ არა? თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, მასალას იღებს ექთანი, ნამდვილად, ოღონდ წინასწარ უნდა გაიაროს, რა თქმა უნდა, ტრეინინგი, ესე პირდაპირ ვერ მიუშვებთ, ამას სპეციალური ტექნიკა ჭირდება, როგორც ხედავთ, მაგრამ PCR-ზე მარტო ეს ბარიერი არ არის მასალის აღება. PCR-ზე მთავარი ბარიერი ის არის, რომ ჭირდება სპეციალური აპარატურული უზრუნველყოფა, რომელიც სხვათა შორის სულ რამდენიმე ლაბორატორიას აქვს საქართველოშიც, პერიფერიებზე ამ მხრივად შეუძლებელია, ძვირადღირებულია და თუ ძალიან მაღალ კვალიფიკაციას მოითხოვს არა მარტო მასალის აღების, არამედ თვითონ ლაბორანტისაც, ლაბორატორიული ტექნიკაც ძალიან მნიშვნელოვანია და გამოცდილი ლაბორანტები უნდა იყვნენ უკვე ისინი, ვისაც სხვა ინფექციებზეც უკეთებია PCR-ი. ამიტომ PCR-ი ძალიან კარგია, ვთქვათ, მაღალი დონეა, მაგრამ ეს არ არის მასიური გამოკვლევებისკენ მიმართული მეთოდი. შესაბამისად, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ უფრო ფართო გავრცელებაზე ტესტების, ჩვენ უკვე ვლაპარაკობთ ტესტებზე, სწრაფ ტესტებზე ანტიგენის და ანტისხეულების. გასაგებია. კარგით, შემდეგი შეკითხვა მექნება ესეთი. დღეს რუსთავის ციხიდან, უკაცრავად, დღეს მატროსოვის ციხიდან პატიმრები გადაიყვანეს რუსთავში. დიდად არ ვიცით რა ხდება, მაგრამ როგორც ამბობენ, იქ რაღაცა კარანტინის მოწყობას თუ ლაზარეთის მოწყობას აპირებენ თუ მოკლედ, როგორც არის. ირანში არის და რამდენიმე ქვეყანა მიბაძა, ირანში ძალიან მაღალი ავადობაა, როგორც იცით და 85,000 პატიმარი
ნუ იქ ახლა ძალიან დიდი ქვეყანაა, ცხადია და არც თუ ისე ასე ვთქვათ დემოკრატიული, მაგრამ ბევრი პატიმარია. 85,000 პატიმარი გაუშვეს აი ამისგან თავის დაზღვევის გამო სამაჯურებით და სხვა ტიპის დაკვირვებებით. ციხეებს ჰქონდა დრამატულად გადამწყვეტი, ნეგატიურად გადამწყვეტი როლი შეასრულეს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, პატიმრებთან დაკავშირებით, როგორი ტიპის გადაწყვეტილება იქნებოდა უპრიანი და სწორი? ხო, არ ჯობდა რომ მართლა დროებით გადავადებულიყო იმათი სასჯელები, ვინც არ არის ძალიან მძიმე სასჯელის დანაშაულისთვის იქ და სხვა ტიპის კონტროლი დაწესებულიყო მათზე. მე შემიძლია ვთქვა, ახლა სამართლებრივ მხარეში მე ვერ შევალ, ჩემი პროფესია არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი შემიძლია ვთქვა, რომ სასჯელ ასრულების დაწესებულებები ერთ-ერთი ურთულესი სამართავი იქნება მასიური ეპიდემიის პირობებში, იმიტომ რომ იქ გადაცემა არის უკიდურესად ადვილი. ეს ზოგადად ეხება დახურული ტიპის ძალიან ბევრ სხვადასხვა დაწესებულებას, ჩვენ როგორც ვიცით, მსოფლიოში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ზუსტად აი ამ დახურული ტიპის დაწესებულებებშია ახლა ყველაზე დიდი პრობლემა. მაგალითად მოხუცთა თავშესაფრებშიც და თუნდაც საპატიმროებში. ამიტომ აქ პრობლემებია სერიოზული მართვაში. თუ ამ მხრივ, რა თქმა უნდა, გააუმჯობესებს პატიმრების, ვთქვათ, ერთად არ ყოფნის რაიმე მეთოდები, ცხადია ეს მისასალმებელი იქნება. ყოველ შემთხვევაში აქ ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო, იმიტომ რომ ერთი თუ იქ დაიწყო გავრცელება, ძალიან რთული იქნება ამ ადამიანების სრული იზოლაცია, იმიტომ რომ მათ ბევრი სივრცეები აქვთ ისეთი, სადაც მოდიან შეხებაში და ამიტომ სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს და ამ მხრივ ძალიან ბევრი თადარიგის დაჭერაა საჭირო. ხო, ანუ თუ სამართლებრივად ეს შესაძლებელია და შესაძლებელია პირდაპირ გეუბნებით, მოფიქრება ამ ფორმატების ძალიან თავისუფლად შეიძლება მით უმეტეს საგანგებო მდგომარეობის დროს, თქვენ ფიქრობთ, რომ განტვირთვა და უფრო მეტი გარანტიების მიცემა პატიმრებისთვის უკეთესი იქნებოდა. ესე ფიქრობთ? თუ რაღაცა ისეთ ალტერნატივას არ შემოგთავაზებს, თქვათ, სისტემა, რომ მაქსიმალურად ეს ხალხი იქნება ერთმანეთისგან იზოლირებული და საერთო შეხების სივრცეები აღარ ეკდებათ, არ ვიცი როგორ არის ეს მოწყობა და ეს შესაძლებელია თუ არა. მაშინ რა თქმა უნდა, კამერაში თითო ადამიანი უნდა იყოს, ესე იგი. დიახ. ანუ ყველა ადამიანი უნდა იყოს კაცრად იზოლირებული თავისი კვებით და სველწეტილებით და ყველაფრით. ანუ არავითარ შეხებაში არ უნდა მოდიოდეს. და ასევე პრობლემაა, რა თქმა უნდა, თვითონ მომსახურე პერსონალიც ისიც რაღაცნაირად უნდა იყოს ისე გარანტირებული, რომ გარედან არ მოხდეს შეტანა ინფექციის. ბევრი პრობლემაა, რა თქმა უნდა. ძალიან. ქალბატონო მაია, მოდით ახლა რამდენიმე შეკითხვა, ისეთი, ჩვენ რო გვაინტერესებს ყველას, როგორ დავიცვათ თავი. სამი რამე გავარჩიოთ, პირბადე, ხელთათმანი და ეგრეთ წოდებული ნიღაბი, აი როგორც მე მიკეთია, აი ამ პლასტიკის და თქვენ მითხარით ახლა როგორ არის უპრიანი, რომელი ჯობია და ასე შემდეგ. პირბადეზე თითქოს იყო საუბარი, რომ არ არის საჭირო ჯანმრთელებისთვის, ახლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც და ჯანმომაც შეცვალა ეს მიმართება და თქვა, რომ ნუ პირბადეები ვეკეთოთ. მაგრამ უფრო გამოიყენება ესეთი პლასტიკის ნიღბები, მოდი ასე ვთქვათ და ხელთათმანი, რომელზეც ამბობენ, რომ ხშირად ამბობენ, რომ დიდი ინფექციის გადამტანი წყაროა, პირიქით არ გამოიყენოთ, გამოიყენეთ სანიტარაიზერი. თქვენ როგორ გვეტყოდით? მოდით პირბადეები და ხელთათმანები გავარჩიოთ. დავიწყოთ აი მოწყობილობით, რომელიც თქვენ გაქვთ, ეს მხოლოდ სათვალის როლშია და შეიძლება ნაწილობრივ, ვთქვათ, დაიცვას ისიც ნაწილობრივ ცხვირი. ეს ცალკე აღებული არ არის სრული დაცვა, ეს არის კიდევ ვიმეორებ სათვალის როლში და ამას აუცილებლად ჭირდება ნიღაბიც. თუ ჩვენ რეალურად გვინდა თავი დავიცვათ. მხოლოდ ამ მოწყობილობით ჩვენ ბოლომდე დაცულები არ ვიქნებით. რაც შეეხება ნიღაბს, მართალი ადამიანები. დიახ. მართალი ადამიანები ძალიან იბნევიან, სხვადასხვა რეკომენდაცია ჟღერდება და ეს მართლაც დამაბნეულად ჟღერს, მაგრამ ავხსნი რატომ არის ასე სხვადასხვა რეკომენდაცია. იმიტომ რომ ნიღაბი ისევ და ისევ ეს არ შეცვლილა, არის იმ ადამიანებისთვის, ვინც არ უნდა გაავრცელოს გარეთ ინფექცია. ანუ თვითონ ვინც არის ინფექციის პოტენციური წყარო. ამიტომ ადრე იყო ლაპარაკი, რომ ნიღაბი გაიკეთონ იმათ, ვისაც აქვს სიმპტომები, რომ დაიცვან გარშემო მყოფები თავიანთი წვეთების გაფრქვევისგან. ახლა ლაპარაკია, რომ მოდი ჯანმრთელებმაც გაიკეთონ.
ესეც ზუსტად იგივე რეკომენდაციის გაგრძელება, უბრალოდ იმიტომ, რომ აღმოჩნდა ძალიან ბევრი უსიმპტომო, რომელიც ასევე არის ინფექციის წყარო ლაპარაკის დროს. შეიძლება არ აცემინებდეს, არ ახველებდეს, იმიტომ რომ არ აქვს სიმპტომები, მაგრამ ლაპარაკის დროს, მასუნთქვის დროს ეს წვეთები მაინც გაიფრქვევა და ამიტომ უკვე შემოვიდა შემდეგი რეკომენდაცია, რომ რადგანაც უსიმპტომო ადამიანებიც ითვლება, რომ ავრცელებენ ამ ინფექციას, მათაც ურჩიეს გაკეთება ნიღბების. ანუ ყველამ გაიკეთოს, იმიტომ რომ უსიმპტომო რეალურად არ ვიცით, შეიძლება მეც ვიყო და ამიტომ უნდა მეკეთოსო. ეს მაინც სხვებთან დამოკიდებულების სხვას არ გადავდო საკითხია ნიღაბი უფრო მეტად, ვიდრე საკუთარი თავის დაცვის, ხო, მაინც როგორც მივხვდი. დიახ, მაგრამ ეხლა ფაქტიურად აღრევა მოხდა, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი რახან შეიძლება იყოს პოტენციურად ინფიცირებული, უკვე ფაქტიურად გამოდის, რომ ყველას ურჩევენ მასიურად ნიღბის გაკეთებას. მაგრამ აქაც აი ისეთი არასწორი გამოყენება ისეთი არასწორი გამოყენება ნიღბების, თქვათ, ყოველდღიურად, რასაც უყურებთ ქუჩაში, რომ აი ძალიან გვაშინებს ის, რომ შეიძლება თქვათ პირიქით ნიღაბი გახდეს ინფექციის წყარო. მაგალითად, აი მრავალჯერად აი როგორი უნდა იყოს გამოყენება, გითხარით. იდეალური ვარიანტით დავიწყოთ, რომელიც ძალიან რთულია ესე საყოფაცხოვრებო პირობებში. იდეალურია ერთჯერადი ნიღაბი, რომელიც ძალიან ხშირად უნდა გამოიცვალოს. მაგრამ რადგანაც ეს თქვა ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში რთულია და ცოტა დეფიციტურიც არის ერთჯერადი ნიღბები, ხშირია ვხედავთ, რომ ადამიანები იყენებენ მრავალჯერადი ნიღბებს, მაგრამ თუ მრავალჯერადი ნიღაბი აქვს ადამიანს, ესეც რამდენიმე ცალი უნდა ქონდეს და დღის განმავლობაში იცვალოს და გამოყენებული ნიღაბი მოათავსოს უსაფრთხოდ რაღაცაში, არ ვიცი, ცელოფანში, კონტეინერში და საღამოს ასევე უსაფრთხოდ ესენი ყველა უნდა გაირეცხოს და მეორე დღეს ისევ უნდა ქონდეს რამდენიმე ნიღაბი და დღის განმავლობაში იცვალოს. მე ვხედავ ხალხს, რომლებიც იხსნიან ნიღაბს, მე ისევ იგივე იკეთებენ, ჯიბეში იდებენ, აი ეს ამაჟობია, ალბათ არ გავიკეთოთ ნიღაბი. ნიღბებს შორის არის თვითონ რამე სხვაობა, ან მასალის, ან ტიპის, ან როგორი ნიღაბი ჯობია, როგორი ტყუილად გვიკეთია, ეს შეგიძლიათ გითხრათ? ერთჯერადი სამედიცინო ნიღბები, რომლებსაც თქვათ სამედიცინო დაწესებულებებში ვხედავთ, ესენი ყველა თქვათ სტანდარტებს აკმაყოფილებს, უნდა აკმაყოფილებდეს ყოველ შემთხვევაში და პრინციპში ქარხნული თავის სტანდარტები აქვს და ისინი იცავს ამ კონკრეტული ვირუსისგან. რაც შეეხება მრავალჯერადი ნიღბებს, ერთჯერადი რას ნიშნავს? აი ერთჯერადობა გამოყენების იმ ნიღბის როგორი, ანუ სახლიდან გავედი ქუჩაში და რო დავბრუნდი, გადავაგდე ნიღაბი ესეთი, ან სამსახურში წავედი, მთელი დღე ვკომუნიცირებ, აი როდის მთავრდება ამ ნიღბის გამოყენების ვადა? ერთჯერადობა რაში მდგომარეობს? ესეც რო გითხრათ. მთელი დღე არა. საშუალოდ აღებულია დაახლოებით 3 საათი, რომლის მერეც აღარ უნდა გამოვიყენოთ ნიღაბი, იმიტომ რომ ეს სინოტივე ამოსუნთქული ჰაერის მას ასველებს. ასევე სხვადასხვა მიკროორგანიზმები შეიძლება დაგროვდეს ზედაპირზე. 3 საათის შემდეგ ჯობია ეს ერთჯერადი ნიღაბი გადავაგდოთ და ახალი გავიკეთოთ. რაც შეეხება მრავალჯერად ნიღბებს, აქაც მასალა უნდა იყოს სწორად შერჩეული, იმიტომ რომ ბევრს უკეთია ნიღაბი და გონია რომ ნიღბიდან სუნთქავს და სინამდვილეში კარგად არ ატარებს ჰაერს და ზემოდან, გვერდებიდან და ქვემოდან სუნთქავენ და ეს ფაქტიურად არ ასრულებს როლს. კარგად განვლადი უნდა იყოს ჰაერის, რომ ნამდვილად ნიღბის გავლით ისუნთქოს ადამიანმა და ძალიან ფაშარი არ უნდა იყოს, რომ თქვათ ყველაფრის განვლადი არ იყოს. ამიტომ აქ მრავალჯერადი ნიღბების შემთხვევაში ცოტა რთულია სტანდარტების დაცვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ბარიერს მაინც ქმნის და რა თქმა უნდა გარკვეულად მაინც აკავებს იმ წვეთებს, რომლითაც ჩვენ გვეშინია, რომ არ გაიფრქვეს მასიურად და არ ინფიცირდეს ხალხი, მაგრამ მთავარია, რომ ხშირად ხდებოდეს ამის ცვლაც, იყოს სუფთა და რამდენიმე ცალი ქონდეს ადამიანს. კაპიტან მაია, მოდით ახლა იმ პრეპარატებზე ვილაპარაკოთ, რომლის ტესტირება მიდის და რომელიც შესაძლოა კორონას დასამარცხებლად გადამწყვეტი გამოდგეს, ხო? 3 სახელი ვიცით დღეისთვის, აი ყველაზე უფრო გავრცელებული, ეს არის რემდესევირი, პლაქველინი და ივერმექტინი, აი სულ ახლახან პარაზიტებთან ბრძოლის პრეპარატია, თქო ეს თუ არ ვცდები. აი ეს 3-ვე რო გითხრათ, რა არის, რა ფაზაშია ტესტირების და გამოყენება შეიძლება, არ შეიძლება ეს ივერმექტინი, ახლა საერთოდ ამბობენ, რომ ტილების წამალია და ამის რაღაცა ინვიტრო გამოყენება. აი, რო გითხრათ საერთოდ რა არის ეს 3 პრეპარატი და რა უნდა ვიცოდეთ ამ 3 პრეპარატზე და ზოგადად ამ მიმართულებით რა ხდება? რემდესევირი არის როგორც იცით კომპანია გილეადის პრეპარატი, რომელიც თავის დროზე ებოლასთვის შეიქმნა. ვინაიდან დღეს თქვათ არ იყო იმის დრო, რომ ახალ ფორმულაზე დაეწყოთ მეცნიერებს მუშაობა, ყველა არსებულ
მედიკამენტს, რომელსაც თქვა რაღაც აქტივობა ქონია ოდესმე ანტივირუსული, ცდიან იმისთვის, რომ იქნებ რომელიმე მათგანი მოერგოს კორონავირუსი. რემდესევირზე ალბათ ყველაზე იმედის მომცემი პერსპექტივაა. ძალიან სერიოზული კვლევა მიდის რამდენიმე, მათ შორის ერთ-ერთი ამერიკის შეერთებულ შტატებში. როგორც ვიცით, კვლევებსაც თავის წესები აქვს და ზოგჯერ ვერ ხერხდება ბოლომდე ამ წესების დაცვა და მხოლოდ ეს კლინიკური დაკვირვებით აკეთებენ. სტანდარტულად, კლასიკურად უნდა ჩატარდეს ეგრეთ წოდებული რანდომიზებული ორმაგი ბრმა მეთოდით, ეს არის თქვათ კლასიკა კვლევების და რემდესევირზე მიმდინარეობს სწორი კვლევები, იმედი არის რომ ვინაიდან ეს უკვე არსებული პრეპარატია ზოგიერთ ფაზას გამოცდის შეიძლებოდა რომ გადახტომოდა და პირდაპირ თქვათ გადასულიყვნენ შემდეგ ფაზებზე და სადღაც ალბათ მაისში, ივნისში პირველი შედეგები უნდა იყოს და იმედი გვაქვს რომ კარგი შედეგები იქნება, ანუ ეფექტურობა დადასტურდება. რაც შეეხება ივერმექტინს, ეს არის პრეპარატი, რომელიც მუნის სტილისთვის გამოიყენება. ისეთი ფორმების დროს, რომელიც არის რეზისტენტული და სხვა კლასიკურ საშუალებებს არ ემორჩილება, იმუნის დროს დაგვინიშნია ისეთ დროს, როდესაც აი ჩვეულებრივ სტანდარტულ თერაპიას არ ემორჩილება, ოღონდ საქართველოში არ იყო ხელმისაწვდომი. სვამენ ქალბატონო მაია, ეს უნდა ვიკითხო, ანუ ტილების წამალს და მუნის წამალს გარედან ისვამენ თუ სვამენ, ეს ვერ გავიგე და ამ შემთხვევაში უნდა დალიო თუ აბა? მუნის დროს ამ შემთხვევაში უნდა დალიო თუ წამალი უნდა წაისვა ასევე. არის სხვადასხვა ფორმები, მაგრამ ამ შემთხვევაში მის პერორალურ მისაღებ ფორმაზეა ლაპარაკი, ანუ დასალევზე. აჰა. სხვადასხვა პარაზიტების წინააღმდეგ მოქმედებს და ანუ არ უნდა აგვერიოს და გარეგანი გამოყენების ტილების ივერმექტინი თუ შეგხვდა ის არ უნდა დავლიოთ, ანუ პერორალურად მისაღები ივერმექტინი უნდა იყოს. ხო, სწორად მესმის თუ არსებობს ორი ფორმა, მაშინ უნდა საბედნიეროდ არ შეგხვდება ეს საქართველოში, იმიტომ რომ არ არის ხელმისაწვდომი და იმედი მაქვს რომ ხალხი არ დაიწყებს ჩამოტანას და პლაკველინის მსგავსი სცენარი არ გათამაშდება, რაც ყოველად დაუშვებელია. ვიცით ჩვენ რომ როდესაც გაცხადდა პირველად პლაკვენილის რაღაც გამოყენების შესაძლებლობა, მეორე დღესვე იმ ადამიანებმა, ვისაც წლების მანძილზე ჭირდებათ ეს პრეპარატი და სვამენ, ვეღარ იშოვეს ეს წამალი და მეორე მხრივ ძალიან დიდი საშიშროება აქვს იმ ხალხს, ვისაც ეს სახში აქვს, თუ ისინი ამას სვამენ. ამიტომ აი ამაზე განსაკუთრებული სიფრთხილე გვჭირდება, რომ როდესაც ვისმენთ ამ წამლებს, სახელებს მედიით, ეს არ ნიშნავს, რომ მაშინვე წავიდეთ, ვიყიდოთ და თვითნებურად დავლიოთ. კონკრეტული გამოყენება აქვს მათ და მხოლოდ მძიმე პაციენტებშია ნაჩვენები. ჩვეულებრივ უსიმპტომო და მსუბუქ პაციენტებს არავითარი მკურნალობა არ ჭირდება, ისინი ისედაც თავისით ჯანმრთელდებიან. ქალბატონო, რამე იმედი უნდა გქონდეს, რომ ჩვენთან სანამ პიკური მდგომარეობა დადგება და ჩვენ ხო გვიანი ტალღა ვართ, ეგრეთ წოდებული მესამე, აი სანამ მივახცევთ იმ პიკს, რასაც სხვა ქვეყნებმა მიაღწიეს, იმედი მაქვს უფრო მარტივად, მაგრამ მაინც ხო ვიცით რომ ეს სავარაუდოა, რომ რაიმე წამოგვეწევა მკურნალობაში ან საერთოდ პირდაპირ როგორც ფლუ რა ღორის გრიპის წამალი როგორც არის პირდაპირ უკვე წამალი გვექნება იმ დროისთვის. აი რაიმე იმედი არის ამ მიმართებით? რემდესევირის კვლევა ალბათ დასრულდება ლოგიკურ ვადებში, მაგრამ უფრო მეტი იმედი არის აი ამ რეკონვალესცენტ, ანუ გამოჯანმრთელებულთა პლაზმაზე. ვინაიდან ეს ყველაზე რეალისტურად გამოიყურება ჩემი აზრით ჩვენი ქვეყნისთვის, იმ მხრივ რომ ადვილია ტექნოლოგიურად ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის მისი დამზადება, პაციენტების რაოდენობა უკვე არის გამოჯანმრთელებულების საკმარისი. იმედი მაქვს რომ ჩვენი გამოჯანმრთელებული სისხლი უნდა ჩააბარონ, ხო? დიახ, და ჩვეულებრივ მათი სკრინინგი ხდება როგორც სტანდარტულად დონორების. იმედი მაქვს რომ გამოჯანმრთელებული პაციენტები არ იტყვიან უარს და თავიანთი სისხლის დონაციას გააკეთებენ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი საქმეა, როცა თქვა შენი ბიოლოგიური მასალა ვიღაცისთვის გადარჩენის წყარო შეიძლება გახდეს. FDA-მ, რომელიც ერთ-ერთი არ ვიცი ყველაზე ბიუროკრატიული ინსტიტუციაა მსოფლიოში, გასაოცარი სისწრაფით დაადასტურა მკურნალობის ეს მეთოდი. აი ამერიკის ზოგიერთ კლინიკაში უკვე დონაცია დაიწყეს, შეგროვება პლაზმის და მოკლედ ეს რაღაც კარგად გამოიყურება იმედის მომცემად, მაგრამ ესეც ლაპარაკია კრიტიკულ მძიმე პაციენტებზე. ჰიდროქსიკლოროქინის საკმაოდ იმედის მომცემად გამოიყურება, მას უკვე იყენებენ ფაქტიურად ზოგიერთ ქვეყნებში, ჩვენთანაც.
ოღონდ ჯერ კიდევ მაინც უნდა დასრულდეს კლინიკური კვლევები, რომ საბოლოო პასუხი გაეცეს კითხვას, მაგრამ წინასწარი შედეგები ამ მხრივაც ძალიან კარგია. ძალიან საინტერესოა. კარგით, მოდით ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, რა შეცდომებს უშვებთ ჟურნალისტები გაშუქებისას და რა უნდა გამოვასწოროთ. თქვენი რჩევები რო გითხრათ, მოკლედ როგორ უნდა მოვიქცეთ. იმაშიც, რასაც ვლაპარაკობთ და იმაშიც, როგორც ვიცვამთ, ვიხურავთ, პირბადე იქნება თუ რა, თავდაცვის საშუალებების და არ გადატანის კუთხითაც და გაშუქების შინაარსის კუთხითაც, აი მოკლედ რო გითხრათ, ჩვენი მთავარი შეცდომები. პირველ რიგში ახლა თქვენ არ გჭირდებათ ეს კონსტრუქცია, რომელიც ახლა გაქვთ, ვინაიდან მარტო ხართ ოთახში. არ მიკეთია ახლა. აღარ გიკეთია, კარგად ვერ ხედა. და თანაც როგორც გითხარით, უკვე პირბადის გარეშე ეს მაინც არ არის დაცვა. რაც შეეხება ზოგადად მედიის მიერ გაშუქებული, თავიდან უფრო მეტად ჭრიდა ყურს რაღაც ტერმინები, თქვათ ისეთი, რომელიც თქვათ ძალიან გვრიდა ადამიანებს, მაგალითად სასიკვდილო ვირუსი და ასე შემდეგ, ეს კარგად დაიხვეწა. სხვათა შორის მედიასთან ძალიან ბევრი პრეტენზია უკვე აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ბევრად გამოსწორდა სიტუაცია იმ მხრივ, რომ სიუჟეტები საკმაოდ ისეთია დახვეწილი, უფრო მეტად ბევრად ვიდრე იყო დასაწყისში. ის რომ კორონავირუსზე ამხელა აქცენტია, ამაზე ბევრი თქვათ კრიტიკა ისმის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ზედმეტი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი დილით რომ მიღვიძებს და ტელევიზორს თავს, პირდაპირ მოთხოვნილებაა, რომ ამ თემაზე მოისმინოს ინფორმაცია და ჯობია ტელევიზიით მოისმინოს, ვიდრე ეძებოს რაღაცა გაურკვეველი წყაროები სოციალურ მედიაში, სადაც ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია ვრცელდება და ამიტომ ტელევიზიებით, თქვათ, სპეციალისტებისგან მოსმენილი ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ის რაღაც მონაკვეთში მაინც რაღაც სხვა ინფორმაციაც უნდა გადიოდეს ალბათ და სხვა თემატიკა, იმიტომ რომ 24 საათი კორონავირუსი ძალიან თრგუნავს ხალხს. ფილმები და სერიალები თუნდაც მაგალითად, ხო, რაღაცა რაც ადამიანს დაასვენებს. მაინტერესებს ასევე როგორ ვიმუშაოთ ჩვენ, ქალბატონო მაია, შინაარსობრივი ნაწილი გავიგე, უბრალოდ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენთვის არავის არანაირი გაიდლაინი არ მოუწია, არავინ კონსულტაცია არ გაგვიწვია, არავინ არაფერი არ გვასწავლა და ეს ჩვენთვის პირველია და ქართველი ექიმები ალბათ ბევრად უფრო მეტ შეცდომას უშვებდნენ ვიდრე ჩვენ, მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცით. სამაგერო ჩვენ წინა ხაზზე ვართ, ყველა გვხედავს და ჩვენი შეცდომები გაშიშვლებულია. ამიტომ ეს გვეპატიება, იმედი მაქვს, მაგრამ ჩვენ თვითონ როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ჩვენ არ დაავადეთ და რაც თავარია, სხვებს არ მიუტანოთ ინფექცია, აი როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ და უფრო მეტად ნიუსის ჟურნალისტები. ამ ხრივაც პროგრესია, სხვათა შორის თავიდან აი პირდაპირ თქვათ კლინიკებში შესვლას ვხედავდით და ძალიან ნერვიულობდით, რომ ჟურნალისტებს შეიძლება და საფრთხე შექმნოდათ. ახლა ეს მეტნაკლებად დარეგულირდა, ვთქვათ, ვეღარ ვხედავთ ჩვენ ინფექციური საავადმყოფოს ტერიტორიაზე და კლინიკებში შესულ ჟურნალისტებს გარეთ ხდება ინფორმაციის მოგროვება, თუმცა თვითონ ჟურნალისტებსაც არ ვიცი ეს ტექნიკურად ალბათ ძალიან რთულია, მაგრამ ერთმანეთს შორის დისტანცირების რაიმე მეთოდი თუ გამოიძებნება, კარგი იქნება, იმიტომ რომ აი ამ ბრიფინგების დროს ისინი ძალიან ახლოს დგანან ერთმანეთთან და კი, ახლა ბოლო დროს ვხედავ, რომ ყველას ნიღაბი უკეთია, მაგრამ ახლა ამ ნიღბების დაცვითი უნარიც პირობითია და ამიტომ არ ვიცი რაიმე საშუალებით თუ ისევ აი ესეთი ბრიფინგების დროს რა უნდა ქნან, ქალბატონო მაია, ალბათ ხო, აი მაგას მომბო ტექნიკურად ძალიან რთული, ალბათ მე მაგას ვეღარ ვერ ვერკვევი, მაგრამ აი მათ ახლოს რო ვხედავ ერთმანეთთან, ცოტა ეს მანერვიულებს და რაიმე საშუალება თუ არსებობს, რომ აქაც დისტანცია დაიცვან, კარგი იქნებოდა. თორე ისე კიდევ ერთხელ ვამბობ, აი თქვათ კლინიკებში შესვლა აღარ ხდება და რამე ხო არ უნდა ჩაიცვან სპეციფიური ან რა ვიცი, აი ან კი ციფრები რო უფრო ზემოთ წავა, მერე აი რაღაცა ტიპის მუშაობა შეიცვალოს. ნუ ალბათ მერე იქნება ეს რჩევები, მაგრამ ჩვენც მივყვებით ყოველდღიურად ამ ყველაფერს, ყოველდღიურად ჩვენ ამ სიახლეებს რაღაცნაირად ვითვისებთ. ამას არავინ არ გვასწავლის და არ გვეუბნება, ქალბატონო მაია, პირდაპირ გეტყვით და ერთი რამე უნდა გკითხოთ. მე რო ავოკადოზე ვლაპარაკობ, თურმე კი არა ვიცი რომ ეღიმებათ სპეციალისტებს. სხვა რამე უნდა გკითხოთ. ყველა ქვეყანაში ესეთი წამყვანი ინფექციონისტები, როგორც თქვენ ხართ და სხვაებიც არიან, წერენ ვიდეო ბლოგებს ან სატელევიზიო მიმართვებს, ადამიანები როგორ უნდა მოიქცენ, როგორ უნდა გაუფრთხილდნენ თავს, თუ აქვთ კორონავირუსი, რა უნდა ქნათ, რო არ დაემართოთ, რა უნდა ქნათ, თუ ოჯახის წევრს აქვს, როგორ უნდა მოიქცენ. აი ამას როდის შემოგთავაზებთ ქართველი ეპიდემიოლოგები და ქართველი ინფექციონისტები, იმიტომ რომ დღეს რასაც ვისმენთ, ძირითადი ქრონიკა, ქალბატონო მაია, სწორად რო გამიგოთ, არის რამდენი დაავადდა, რამდენი გარდაიცვალა
გაიცვალა, რამდენი გამოჯანმრთელდა, რომელი კლასტერი სად არის, ეს არის ქრონიკები. ეს ჩვენ არ გვეხმარება, ეს გვაძლევს აპდეიტს უკეთებს იმას, რა ხდება გარეთ რეალურად, მაგრამ ჩვენ როგორ ვიცხოვროთ ამ უმძიმეს პერიოდში, რომელმაც ჩვენი ცხოვრების წესი რადიკალურად და დრამატულად შეცვალა, ამაზე არ გვიყვებიან. და მგონია, რომ ეს არის ძალიან ცუდი. და რას ფიქრობთ თქვენ ამ მხრივ? აი მე გთავაზობთ მაგალითად ჩვენ ტელევიზიასთან ერთად თქვენ და გიამ გაგვიკეთეთ აი ესეთი სატელევიზიო რჩევების მთელი აი რა ვიცი სერიალივით და გითხარით რა ყოველ დღე 10 წუთი ნახევარი საათით უგნებობთ, ყველა თემაზე მოგვიყევით, როგორ უნდა მოვიქცეთ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა დავიცვათ თავი, იმიტომ რომ ეს არის ახლა ჩვენთვის მნიშვნელოვანი და არა ის თუნდაც საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ვინ რამდენი დააყვა, საიდან რომელი გადმოიყვანეს და ასე შემდეგ. ეს საინტერესოა, მაგრამ ეს გადარჩენისთვის მნიშვნელოვანია, რაზეც მე ახლა გელაპარაკებით. აბსოლუტურად გეთანხმებით, მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ამ სტატისტიკის გამოცხადებაზე არც უნდა ცდებოდნენ ის ექიმები და ვთქვათ ვიღაცა სხვა უნდა ატარებდეს ბრიფინგს, მაგრამ რა ხდება, ვთქვათ დღევანდელ მდგომარეობაში რჩევებთან დაკავშირებით. ჩვენ რაღაცას ვცდილობთ, ვთქვათ, აი მაგალითად ვიდეო ჩავწერეთ აზერბაიჯანელი და სომხურენოვანი მოსახლეობისთვის, რომლებიც განსაკუთრებით ვაკუუმში არიან ინფორმაციულ, მაგრამ პრობლემა რა შეიცით? ეხლა ძირითადი აქცენტია ჩვენ სულ ვიმეორებთ, რომ პაციენტები, რომლებსაც აქვთ უსიმპტომო ამ მსუბუქი ინფექცია, არ უნდა წვებოდნენ საავადმყოფოებში. და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ერთ დღეს ასეც მოხდება, იმიტომ რომ ეს საავადმყოფოები უნდა იყოს რეზერვში იმათთვის, ვისაც ეს მართლა ჭირდება და ამხელა რესურსი მე დაახლოებით ხვდები ახლა ზუსტად არ ვიცი გათვლები რა. სიმპტომო ავადმყოფმა იცის თუ არა, ქალბატონო მაია. ამისთვის ტესტი ხომ უნდა ჩაუტარონ, როგორ უნდა გაიგოს, რომ უსიმპტომო ავადმყოფია? არაფერი არ ჭირს, აი როგორ გაიგებს? მაგაშია საქმე, ტესტი დადასტურებული პაციენტი, რომელსაც თანაც მაგალითად აი პირველად ჯანდაცვასთან ექნება კომუნიკაცია და აუცილებლად ექიმის სატელეფონო თუ ვიდეო მეთვალყურეობის ქვეშ უნდა დარჩეს სახლში. აი ამის შემდეგ უკვე თქვენ რასაც ბრძანებთ ახლა, რომ მუდმივად უნდა იყოს რჩევები, როგორ მოიქცეს ინფიცირებული, მისი ოჯახის წევრები როგორ უნდა მოიქცნენ, რა სიმპტომებს მიაქციოს ყურადღება, როგორ იყვებოს, როგორ ჩაიცვას, რა დროს გაანიაოს, მუდმივად უნდა მიდიოდეს ეს რჩევები, მაგრამ ამ წუთში ეს აქტუალური არ არის, იმიტომ რომ ეს ხალხი პირდაპირ წვება საავადმყოფოში, თუნდაც უსიმპტომოები და იქ უწევთ ყოფნა, ამიტომ ეს რჩევები ჯერ ნაადრევია და როგორც კი გადავალთ ამ მოდელზე, რომ საავადმყოფოებში მოხვდებიან მხოლოდ ისინი, ვისაც მართლა ჭირდება სტაციონარი და დანარჩენი ინფიცირებულები ბინაზე მოვლის რეჟიმში გადავლენ, იქ უკიდურესად აქტუალური გახდება აი ასეთი რჩევები ყოველდღიურად და ის კი არა აი შეკითხვები ექიმს რუბრიკა და ასე შემდეგ და ეს ძალიან მალე დადგება, იმედი მაქვს, იმიტომ რომ ასე აღარ შეიძლება გაგრძელდეს, რომ ამხელა რესურსი იხარჯებოდეს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, დავასრულოთ ჩვენ ინტერვიუს, სრულიად გეთანხმებით, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან კარგი თხრობა გაქვთ, რაც მთავარია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა კომუნიკაცია გაქვს საზოგადოებასთან, მარტო ცოდნა არ არის მთავარი და მარტო პროფესიონალიზმი, კომუნიკაციის უნარი, ამიტომ მე აქვე გთავაზობთ, რომ გავაკეთოთ თქვენთან ერთად, ჩვენ ტელევიზია აქვე გთავაზობთ, რომ გავაკეთოთ თქვენთან ერთად აი ეს რჩევების მოკლე, რა ვიცი, 10 ყველაზე სასარგებლო რჩევა, რომელსაც დღეში რამდენიმეჯერ გავუშვებთ, 20, 100, რა ვიცი, რამდენიც არის საჭირო. თქვენთან ერთად ამას დავილაპარაკოთ როგორ რანაირად, დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ ამას, რომ დავეხმაროთ ადამიანებს, მართლა დავეხმაროთ ადამიანებს. მე გავაკეთე ორჯერ პრეზენტაცია სიმპტომებზე, ავოკადო უნდა ჭამონ თუ თხილი, გასაგებია, მაგრამ მართლა ვაკუუმია ამ ყველაფრის, ხო? მესამე პრეზენტაციაზე უკვე ვეღარ გავუბედე, თქვენ გამოგიგზავნეთ და მითხარით, რომ თქვათ კარგი არ არისო და ბევრი შენიშნა რომ იყო დავანებე თავი. ამიტომ თქვენ გაგვიკეთეთ, მე რომ მოусმენ და დაუჯერებ, ისეთი პრეზენტაცია მჭირდება. მე მარტო სტატისტიკური მონაცემები არ მჭირდება და მეცაც გეტყვით, არც მაინტერესებს სხვა წყაროდან ვიგებ საიტებიდან ამ სტატისტიკური მონაცემები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ხო? მე მჭირდება მომიყვნენ როგორ გადავრჩე, როგორ ვიყო უკეთ, როგორ არ გავგიჟდე იზოლაციაში, აი მაგალითად ფსიქოლოგების მეშვეობით. ეს მჭირდება მეც და საქართველოს მოსახლეობასაც. დიდი მადლობა რომ ხართ და დიდი მეც ვიტოვებ თქვენთან თანამშრომლობის. წარმატებებს გისურვებ და ჯანმრთელობას რაც მთავარია. დიდი მადლობა. კარგად. მოკლედ ამ კვირაში მთავრობამ ესე იგი
საინტერესო ტექსტი და ჩემი აზრით გახარია, რადგან ამ ტექსტის უკან ეხა გავივლით, მაგრამ ტექსტი არ იყო ცუდი, სწორი იყო ჩემი აზრით, პოსტ-კორონა პერიოდზეც უნდა ვიფიქროთ და უკვე აქედან უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეკონომიკის წაქცევა კიდევ უფრო მეტ პრობლემებს გამოიწვევს, ვიდრე რეალურად კორონა. ჩვენ ეხლა შემოგთავაზებთ ვიდეოს პრემიერ-მინისტრის, იმიტომ რომ აქ არ გვყავს მთავრობიდან არავინ სამწუხაროდ და მერე გვეყოლება ეთერში რომან გოცირიძე, რომელთან ერთადაც გავარჩევთ ამ გეგმის, როგორც გახარია ამბობს, რეალისტურობას და ავკარგს. თუ შეიძლება პრემიერის ვიდეო პოსტ-კორონა ეკონომიკურ გეგმასთან დაკავშირებით. ეგრეთ წოდებულ 2 მილიარდთან დაკავშირებით. გამოიყო 2 მილიარდი ლარი ეკონომიკის პირდაპირი დახმარების თვალსაზრისით. ეს გახლავთ ის დახმარება, რომელიც მიმართული იქნება როგორც სამუშაო ადგილების შესანარჩუნებლად, ასევე კომპანიების შესანარჩუნებლად, კომპანიების მიმდინარე წარმოებების, მიმდინარე ბიზნესების შესანარჩუნებლად. ეს უკიდურესად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რამე თუ კრიზისის დაძლევის ფაზის თანავე საქართველოს ეკონომიკა იყოს მზას სწრაფად განვითარდეს და აღადგინოს ის სასტარტო პოზიციები, რომლებიც ჩვენს ეკონომიკას ჰქონდა წლის დასაწყისში. რომანი უკვე მჭირდება. მოდით ახლა გრაფიკაც ვნახოთ ფასებთან დაკავშირებით რა ინფლაციაა, თუ შეიძლება რომ ეს გრაფიკაც გამოვიტანოთ ეკრანზე და შევხედოთ როგორ გართულდა მდგომარეობა ამასობაში და როგორ გაუჭირდა ისედაც გაჭირვებულ ხალხს. მარტში წლიური ინფლაციის დონე იყო 6.1%, 14.7%-ით გაიზარდა ფასები ხორცზე, 12.5%-ით გაიზარდა ხილბოსტნეულზე, 18.9%-ით გაიზარდა რძის ნაწარმზე. ეს არის ჩვენი მონაცემები ამ წუთისთვის და ამასობაში ჩვენ მოუწოდებთ ადამიანებს შევიდნენ კარანტინში, კიდევ ერთხელ გავიხსენებ ბაზრობების ამბავს, რა ჭამოთ კარანტინში, კითხულობენ ისინი და რა ჭამონ. კითხულობ მეც, მე არ მაქვს პასუხი. უნდა გავიდნენ ბაზრობებიდან, გეთანხმებით, რა ჭამონ სახლში. ამაზე ვის აქვს პასუხი. ბატონი რომან გოცირიძე, ვნახოთ ვის რა აქვს პასუხად. ბატონ რომან, როგორ ბრძანდებით? ჯანმრთელობა როგორ გაქვთ პირველ რიგში? მოგესალმებით. ბატონო რომან, როგორ ხართ? ჯანმრთელობა როგორ გაქვთ? ესმით ჩემი. ბატონ რომანი არ არის მზად, როგორც ხედავ. ბატონ რომანს ველოდებით. მოკლედ, არ არის ჯერჯერობით პასუხი, რაქნან ყველაზე უფრო ღარიბებმა, რაქნან იმ ადამიანებმა, ვისაც ერთადერთი წყარო აქვს ქუჩაში გასვლის შედეგად შემოსავლის მოპოვება და არავითარი დანაზოგი არ აქვს, თავისთავად ცხადია, ამ ადამიანებმა რა უნდა გააკეთონ, ამაზე პასუხი არ არსებობს. თუმცა რომ უნდა იზოლაციაში იყვნენ, ეს გასაგებია და სავსებით ლეგიტიმური მოთხოვნაა, მაგრამ ლეგიტიმური შეკითხვა ჟღერს უკან, ჩვენ რა ვქრათ, როგორ გადავრჩეთ. ბატონ რომან, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ახართ? ჯანმრთელობა როგორ გაქვთ პირველ რიგში? მადლობა, კარგად. მოდით გავარჩიოთ 2 მილიონიანი გეგმა. სახელმწიფომ თქვა, რომ 2 მილიარდი უნდა გამოყოს აი ამ პოსტკრიზისული პერიოდისთვის. სწორია ალბათ, რომ პოსტ-კორონა პერიოდზე ალაპარაკდნენ, უკვე გეგმა უნდა დაიდოსო. ეხლა მითხარით, თქვენ რას ფიქრობთ, რას ვხედავთ ჩვენ, რა არის ეს 2 მილიარდი და რა გეგმები არსებობს, უკვე არის მთავრობის მიერ შემოთავაზებული, ამაზე მომიყევით და გავარჩიოთ ავკარგი ამ ყველაფერს. ნიკა, ამ ძიმე კრიზისულ ვითარებაში, მდგომარეობაში ჩავარდა მთელი მსოფლიო და მათ შორის საქართველოს და ვხედავთ, რომ ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს როგორც ეკონომიკაზე, ასევე ადამიანების ფსიქიკაზე. ერთი პოზიტიური რამეთ მინდა დავიწყო, რომ ყველაფერი იქნება კარგად. ეს არის სტანდარტული სიტყვები, მაგრამ ამას ადასტურებს თუნდაც ჩვენი გამოცდილება. 2008 წელს ჩვენ ორმაგ კრიზისში აღმოჩნდით. ერთი იყო რუსეთის აგრესია და ომი და მეორე იყო მსოფლიო ფინანსური კრიზისი. 2009 წელს საქართველოს ეკონომიკა შემცირდა 3.7%. გადავარდით ძალიან დიდ მინუსში. როდესაც 2004
2008 წლის განმავლობაში ეკონომიკურის დაიყო 8%. ანუ ნაცვლად იმისა, რომ 2009-ში ჩვენ თუნდაც 8-7-იან 6%-ით გავზრდილიყავით, უცბად 4%-ით უკან დავიხიეთ და 10% პოტენციური ჩვენი სიმდიდრე და შემოსავალი დავკარგეთ. მიუხედავად ამისა, 2010-ში უკვე იყო ეკონომიკურის და 6.2%, 2011-ში 7.2%, 2012-ში 6.4%, 2009 წელს ზრავერ უყო ფინანსურმა კრიზისმა და რუსეთის აგრესიამ ლარს, როგორც იყო 1.67. რამდენი შემოიტანა დონორებისგან მთავრობამ, ბატონ რომან, ეს მითხარით 2008 წელს. დონორების მხარდაჭერა იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ იყო 2008 წელს ფული არ შემოსულა. მაგრამ ლარი 3 მილიარდი ევრო და 1 მილიარდი დოლარი, როგორც მახსოვს, ხო? მაგრამ 2008 წელს საქართველოს უმძიმესი ფინანსური კრიზისი და რუსეთის აგრესია გადაიტანა საკუთარი რესურსებით, გადაიტანა გამართულის ფისკალური და მონეტარული პოლიტიკით. დახმარება შემოვიდა შემდეგ, მაგრამ დახმარება გრძელდებოდა თითქმის 4 წლის განმავლობაში. ასე რომ კრიზისიდან დაღწევას, გამარჯვების მოპოვებას სჭირდება რამდენიმე რამ. ეს არის კომპეტენტური მთავრობა, წესიერი მენეჯმენტი, გაბედული ლიდერები, მათ შორის საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე ადამიანები, მათ შორის ადამიანები, რომელსაც შეუძლია აიღოს და დაურეკოს პრეზიდენტს, დღეს ვინ დაურეკავს უცხოეთის რომელიმე ლიდერს, ივანიშვილი დაურეკავს და ეჭვთან ვინახავთ წადი ისევ სწორეშიო. ხოლო რაც შეეხება ბატონო, ეხლა მოდით კონკრეტული ის გავარჩიოთ რა, რაც არის 2 მილიარდი და რა გეგმები, აი ის რაზეც მთავრობა მილაპარაკა, ეს რო გავარჩიოთ. ზოგადად ეს სრულიად გასაგებია, ესეთ მთავრობა რო არ ყავს, ჩვენ ვიცით. ეხლა ზოგადად რა ინიციატივებითაც გამოვიდა ეს მთავრობა, ამაზე რომ მომიყვეთ თუ შეიძლება. რა 2 მილიარდია, რაზეა საუბარი და რამდენად მართლა წაადგება ეკონომიკა. ჩვენ არ ვიცით რას ნიშნავს ეს 2 მილიარდი. შეიქმნა ესეთი დაბეჭდილება, თითქოს და ეხლა მთავრობას უდევს 2 მილიარდი და მარჯვენა ხელით ეხლა ამას დაურიგებს ხალხს და მარცხენა ხელით დაურიგებს ბიზნესს. და ფაქტობრივად რაღაც გეგმა შექმნა აი ამ ასე ვთქვათ კრიზისული აი ამ ვითარებიდან გამოსვლისა. სინამდვილეში, როდესაც უკვე მოусმენთ მათ რეალურ შინაარსს და ამ შინაარსს მიიღბავენ და ბიუჯეტი არ არსებობს, თორე ბიუჯეტი არის სარკე, იქ ვერ მოიტყუები, იქ ყველაფერი არის რიცხვებით გაწერილი, სად რამდენი დაიხარჯება, რამდენი იქნება შემოსავალი, რა დაგვაყრდება და რითი მოხდება კომპენსირება, მათ შორის საგარეო წყაროებიდან რა უნდა შემოვიდეს და ასე შემდეგ. სანამ ბიუჯეტი არ იქნება, ეს ყველაფერი არის რაღაც რიცხვების, ასე ვთქვათ, ეკლექტური ნაჯამი. აი მაგალითად როგორ ხსნიან ისინი ამ 2 მილიარდს, ოღონდ სხვადასხვა მინისტრების ასე ვთქვათ წამოწდენებით უნდა გავშიფროთ ეს რებუსი. აი ინფრასტრუქტურის მინისტრმა თქვა, რომ ამ 2 მილიარდიდან 1.2 მილიარდი არის უკვე ის, რაც ჩვენ ტურიზმს დავეხმარეთო. ტურიზმის დახმარების გეგმაში რა იყო? აქედან არის 600 მილიონი ლარი საწარმოებისათვის DGG-ს დაჩქარებული დაბრუნება. ანუ რაც ეკუთვნოდათ იმას უბრუნებენ. თანაცო ორმაგად დაუბრუნებთ და თუ DGG თუ დამატებითი ღირებულება არ შექმნა დამატებული ღირებულება და თუ ასე ვთქვათ მას ეს არ აესახა ორმაგად როგორ დაუბრუნებენ ეს სხვა ასე ვთქვათ საბუღალტრო თემა. ამაში შედის დაახლოებით 100 მილიონი კომერციული ბანკების მიერ სესხების გადავადება. ანუ კომერციული ბანკების შეღავათები, რომელიც 100 მილიონი იქნება თუ რამდენი არავინ არ იცის, ეს უკვე ამაში გაერთიანეს. ამაში შედის ტურიზმის სექტორისათვის გაწეული ქონების გადასახადისა და საშემოსავლო გადასახადის გადავადებაო 4 თვით და ამაში შედის რაღაც საგარანტიო ფონდი, რომელთაც რაღაცა დავაგარანტირებთ და გამოვიდა 1.2 მილიარდი. ამ 800 მილიონში ერთადერთი ხელშესახო დაანჩენი 800 მილიონი იქნებაო მსგავსი რაღაცების გავრცელებას ხვებზე. რა არის ეს სხვა ბიზნესია, მცირე ბიზნესია, ბიზნესი მე ზოგი ამბობს რომ იმ ბიზნესს დავეხმარებით რომელიც სამუშაო ადგილებში ირაკლი ბატონ რომან უკაცრავად ძალიან ბევრჯერ ახსენეთ სიტყვები არავინ არ იცის არ ვიცი აი ეს როგორ ანუ არანაირი დოკუმენტი არ არსებობს არანაირი შემოთავაზება არ არსებობს იმიტომ რაც თქვენ ჩამოთვალეთ ეს
არაფრის მეტყველი დიდად არ არის. მოდით ახლა გულწრფელები ვიყავთ, იმიტომ რომ 100 მილიონი ლარი უკვე 30 მილიონი დოლარია პრაქტიკულად. ეს რომ არავითარ კრიზისის დასაძლევი არ არის. 2 მილიარდი ლარიც ძალიან ცოტაა იმ დროისთვის რამდენი იქნება საერთოდ არ ვიცით, მაგრამ მაინც იმედი უნდა გქონდეს დონორების დახმარების, მაგრამ რაში როგორ და რანაირად, ესე იგი არავინ არაფერი არ იცის, ხო, ეგრე გამოდის. მაგას ვამბობ სწორედ რომ ჩვენ კითხვა რატომ გვაქვს და როგორ, ყველაზე უფრო მეტად რა აღარ გვაინტერესებს, რატომ და როგორ. აი ამ კითხვებზე პასუხი სად არის? რა 2 მილიარდი გავიგეთ, რისთვის და როგორ? ორი რამ ვიცით, რაც არის რეალურად ხელშესახები. ეს არის კომუნალური გადასახადების დაფარვა 3 თვის განმავლობაში და ამას მიაღწია სხვათაშორის თელმა ოპოზიციურმა სპექტრმა გაერთიანებული მოთხოვნით, არ დავიწყებ ახლა ვინ თქვა პირველი როგორ თქვა და შემდეგ ამას აკვა ყველა და უცბად რაღაცა მახსოვს ესე ამბობდნენ. საერთოდ ნებისმიერი ინიციატივები მოდის ნაციონალური მოძრაობიდან, მაშინ ქრონოლოგიას დავაკვირდით, თქო დღეს ოპოზიციური ესე თქვა შეჯიბრის დრო არ არის. ჩვენ თქვით რომ 100 ლარიანი ვაუჩერი, შემდეგ იყო 120, 500 და 1000 და ასე შემდეგ, მაგრამ 400 ლარი გამოდიოდა 4 თვის განმავლობაში ჩვენ დაუთვალეთ ძალიან პარტიოსთან და ზუსტად. ევროპულ საქართველოსაც აქვს ინიციატივები დაბრუნების გადასახადო რეჟიმებთან დაკავშირებით, ძირითადად თქვენ ამ ინიციატივებს იცნობთ, ამ ინიციატივებზე რა სიტყვა? ყველა ინიციატივას ვიცნობთ, მაგრამ დღეს რასაც ჩვენ და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ჩვენი სერიოზული პროგრამა და თუ გნებავთ ამის შესახებაც ვილაპარაკოთ, თუ გვექნება თუ არა და დღეს თავრობის ასე ვთქვათ გენერალურს საუბარი, მე გეტყვით, თქვენ ერთი არის 130 მილიონი დაახლოებით, აი ამ გაზის გადასახადი, თუმცა ამბობენ გაზის შუქის წყლის დასუსტების 150 ამბობენ არ იქნება 150 და ვინაიდან ძალიან ბევრს ეს არ ეყოფა, ვისაც აქვს გაზის გათბობა ასე ვთქვათ, რადიატორზე წყალთან, ანუ 90 ლარზე მეტ გაზს ვინც მოიყვარს, მარტივში მას ამას ვერ აუნაზღაურებენ და მხოლოდ ესე ვთქვათ, აი კარმა რო ხია, აი ამ გაზს 90 ლარს აუნაზღაურებენ და იმის ზემოთ არა ბატონო რომან თუ 90-ს გადაცდა საერთოდ არაფერს არ აუნაზღაურებენ. ზედა ზღვარი 200 კუბური მეტრი, ეს უნდა გაამრავლოთ 46 თეთრზე და ეს არის 92 ლარი. ვინც 92 ლარზე მეტ დაწვავს გაზს, მას არ აუნაზღაურდება ის. 92 ლარზე ფერს არც 92 ლარს? არა. მხოლოდ 92 ლარამდე ისე როგორც სადღაც. ხო, მაგრამ ეს დეტალები ამ მიუხედავად ამისა პირველი ხელშესახები სადღაც 100. არა ეს ვერავინ ვერ გაიგო ბატონო რომან. დეტალები არ არის, ვერავინ ვერ გაიგო. ანუ 92 წლის თუ დავხარჯო 92 წლის განსაზღვრებია, იგულისხმება რომ არა იცით შესაძლებელსაც ვამბობთ ვაუჩერს ან სხვა რამეს და ჩვენ ვაუჩერს ვამბობთ ეს არის ძალიან მარტივი აქ არის სოციალური ასე ვთქვათ გრადაციის შემცველია და სწორია ეს მეთოდი თუ ადამიანი მოიხმარს 100 კილოვატ ელექტროენერგიას ეს იმას ნიშნავს რომ მას აქვს ერთი ნატურა ერთი მაცივარი ერთი ტელევიზორი და ის არის ღარიბი ამიტომ ამ შემთხვევაში მდიდარსა და ღარიბსაც არჩევს 200 კილოვატი და 200 კუბური მეტრი ამიტომ იგულისხმება რომ ვისაც აქვს 200 კილოვატამდე და მაგრამ გადაცდები მცირეოდენ დამთავრდა არ აგენაზღაურებენ და ამის კრიტიკისთვის ახლა დიდი დრო არ დავკარგოთ 130 მილიონი კარგია რომ გამოყვეს მივესალმებით თუმცა არა ისე როგორიც იყო ჩვენ პროგრამაში მაგრამ კარგი იყოს ეს მეორე ეს არის სუბსიდირება 9 დასახელების საქონლის როგორც არის ბრინჯი ციტიბურა ლობიო და ასე შემდეგ ესე ძალიან გაურკვეველია იმიტომ რომ სხვა ფორმით შეიძლება და ჩვენ პარტიამ ამბობთ რომ საჭირო არის აუცილებლად სასურსათო დახმარება ისე როგორც პენსიონერებისათვის მედიკამენტების ასე ვთქვათ წანამატი ისე როგორც სოფლის მეურნეობისათვის და ეხლა გუშინ იყო ჩვენი ინიციატივა და ჩვენი პარტიის პოლიტსაბჭოს ერთ-ერთი წერმა განაცხადა სასოფლო სამეურნეო ვაუჩერების საკითხი ისე როგორც ძალიან სერიოზული პრობლემა იქნება ახლა განხილული შემდეგ განათლების საკითხი და როდესაც ლამის სწავლის ჩაშლილია საუბარი იმის გამო რომ ინტერნეტი არა აქვს ფაქტობრივად ცნობა სოფელში და რატომ არა 150 მილიონიანი პროგრამა შეკვეთა ივანიშვილმა და მოატყუა ხალხი და 2014 წლიდან დღემდე ატყუებენ და ეხლა გუშინ წინ ქალბატონმა ნათიათონმა მომხდა რომ ამას გააკეთებს მთავრობაო მსოფლიო ბანკის ეს ხილვა 150 მილიონი არის ნახევარი მილიარდი ლარი და რომ გააკეთეს ეს პროგრამა 3 წელი და 10 წელი და ინტერნეტიზაცია ყველ საქართველოში ხო ნუ რა თქმა უნდა სოფლის ინტერნეტიზაციის პროგრამა ორჯერ განაცხადა ივანიშვილმა 2014 წელს მე აბანახეთ მათ საარჩევნო პროგრამა და ყოველ დღე ეს იძახდნენ და მე 3 თვის წინ ეკონომიკის მინისტრმა თქვა რომ ივანიშვილი არ გააკეთებს ამას ჩვენ
გავაკეთებ თავრობამ სოფლიო ბანკის ესკეთებს სოფლიო ბანკს ივანიშვილი არაფერს არ აკეთებს ბატონ რომან შეეგუეთ ივანიშვილი ამ ქვეყანაში ფულს არ ხარჯავს 80 მილიონი დახარჯა კახეთში ისიც უკანონო სახელმწიფოს მხრიდან მისთვის ეს იყო სად დახარჯა ეს მითხარით აი ეს მითი ეხლა დავანგრიოთ ამ ეთერში სად დახარჯა ივანიშვილმა ქვეყნის საჭიროებისთვის ფული მითხარით თუ შეიძლება რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში დახარჯა 80 მილიონი კახეთში და ეს ის 80 მილიონია რომელიც მან უკანონოდ დაიბრუნა სახელმწიფოსგან უკანონოდ ჩამოერთვა თუ არა ამაზე სამართლოს არ უმჟელია და უკანონოდ რომ დაიბრუნა ეს ზუსტად ვიცით ეხლა თქვენ მითხარით სად დახარჯა ფული და ან ეხლა რატო ველოდებით რომ დახარჯავს არა თუ სად დახარჯა სად არის ხომ არის სადაც დახარჯა სადაც ვითომ დახარჯა იგივე ვალების გამოსყიდვის თანხა ეს არავინ არ იცის რამდენია არც მთავრობამ არც ეროვნულ ბანკმა არც ქართულ ბანკმა სადეპუტატო შეკითხვა გაუგზავნეს ყველას და არადა ამ ვალების ჩამოწერის სათავეში იდგა პრემიერ-მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არავინ არ ამბობს და როდესაც ვეუბნებით და გითხარი აღმოჩნდა არაფერი არ დაუხარჯეთ წაართვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და კომერციულ ბანკებს ვალები და მიიწერა საკუთარ თავზე და ჩვენ და როგორ დახარჯავს რაც არ უნდა დახარჯოს სანამ ის არ ეთქვის რამე დაუხარჯავს თუ არა მანამდე ამას არავინ არ დაიჯერებს ივანიშვილი რა თქმა უნდა რაღაც დროში სად არის ბატონ რომან და დავასრულოთ ივანიშვილი სად გიგულებათ გამოჩნდება არა მაშინ როდესაც უჭირს ხალხს და ეხლა ჭირდება სასუნთქი აპარატები ეხლა ჭირდება ასე თქვა სამედიცინო მოწყობილობა ეხლა ჭირდება პირდაპირ ფულადი დახმარება თუნდაც ის რომ კერძო პირია მაგრამ ამაზეც კი და შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ საარჩევნო მოსყიდვა იყოსო არ გვინდა არჩევნები დავივიწყოთ დღეს ქვეყანა არის კატასტროფულ ვითარებაში ხალხი გამოკეტილია სახში ვისაც შრომა შეუძლია მასაც კი არ გაეშლება გარეთ ამ შემთხვევაში თუ რამე ფულს გაიღებს არ დავაკვედით ასე ვთქვათ ჭირდება დღეს ხალხი რაღაც ხალხს ფული რაღაც ფულით ამოუდგეს მაგრამ ამის გამკეთებელი არა წინა საარჩევნოდ ალბათ გამოჩნდება და აი შეგვაყალეს ეხლა მინისტრებმა აი ჩვენ მთავრობაში თუ ფული გაგვაყენდება დიდი მადლობა ქართულს ის წაგვეშველება ჯერ ფული არ მოუწია და მადლობას ეხლა იძახიან როცა არის საჭირო და როდესაც არის ყველაზე მძიმე მდგომარეობა ბატონო რომან ბოლო შეკითხვა მაქვს რა თქვენგან მაინტერესებს ივანიშვილი სად გეგულებათ სად არის სულიკო არა მე მგონია რომ იზოლირებულია მაქსიმალურად რათა იყოს ასე ვთქვათ ყველანაირად დაცული და არ მგონია რომ ყველაზე დიდი პრობლემა გადაწყვეტილების მიღების არაფორმალური წესი ძალიან ბევრ რამეს აფერხებს ძალიან ბევრი კვლევა წავიკითხა უცხოური და ერთ-ერთი მაგალითი იყო მაგალითად იგივე იტალიის პრემიერ-მინისტრი მოსახლეობის 90%-მა უარი დასახელი არის და ის ტექნიკური მთავრობა ძალიან არაპოპულარულია და დღეს ახლა ლამის გმირია ამ ვითარებაში მთავრობა კი არა ცოტა დააყენო ჯოქი ხალხს მაინც მთავრობის იმედი აქვს იმის გამო რომ მას აქვს ბერკეტები ხელში მას აქვს გადაწყვეტილების მიღება არ შევიდეთ მაგის განხილვაში ბატონო რომ ვინ გმირია ვინ პოპულარულია მაგას დავიწყდით პოსტ კორონა პერიოდში მაგ წიწილებში ილუზიებში ნუ ჩაგვარდეთ ეხლა ეს არარელევანტურია დიახ ეხლა მთავრობის ასე ვთქვათ ყველაზე სერიოზული ჩავარდნა ის არის რომ მას არავითარი გეგმა არ აქვს ამ ეკონომიკური საშინელი კრიზისიდან გამოსვლისა. არა აქვს ბიუჯეტი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონო რომან. იმედი მაქვს თქვენგან მოვისმენთ უფრო მეტ შემოთავაზებას რა უნდა გააკეთოს როდის და რატომ. მთავრობამ და რაც მთავარია, კრიტიკულ შეკითხვებს მოვიდა უკვე დრო. ჩვენ ხوار ვლაპარაკობთ რომ არ დავემორჩილოთ, არ გავაკეთოთ, მაგრამ ვიკითხოთ რატომ და როგორ. ხო გვაქვს ამისი უფლება. თქვენ ვალდებულებაც გაქვთ უფლება კი არა. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. კარგი წინადადებები გაქვთ თქვენს, სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც და ეხლა ვილაპარაკებთ სწორედ კობანაყოფიასთან იმ წინადადებაზე, რომლითაც ჩემი აზრით მიხეილ სააკაშვილმა ნოკდაუნში გაუშვა ქართული ოცნების მთავრობა. ბატონო კობა, როგორც ლოჯისტიკოს ამ პროგრამის, რამდენიმე შეკითხვა უნდა დაგისვათ, მოგესალმებით. პირველად ხართ ჩემს ეთერში და მიხარია. როგორ ხართ? ჯანმრთელობაზე მიხარით პირველ რიგში. გამარჯობა ნიკა, როგორ ახარ? გამარჯობა ნიკა, როგორ ახარ? მე კარგად. თქვენ როგორ ხართ, თქვენ? კარგად. კარგად, მადლობა.
მოდით ახლა გრიგოლ ვაშაძის დღევანდელი ბრიფინგი მოვისმინოთ, რომელიც ამ ინიციატივას ეხებოდა და მე გავაგრძელოთ თქვენთან კითხვა-პასუხი. თუ შეიძლება გრიგოლ ვაშაძის დღევანდელი ბრიფინგი, გაკვირვებული გრიგოლ ვაშაძის, რომელიც ვერ ხვდება ვერაფრით, რა უნდა საქართველოს მთავრობას და როგორ ამბობს გახარია, რომ ფრენების შესრულებას არაფერი არ უნდაო. ვითომ ქაღალდის თვითფრინავი უნდა გადმოვაგდოთ იქედან, რას ნიშნავს ფრენების შესრულებას არაფერი არ უნდა. უნდა გამშვები მხარის აეროპორტის თანხმობა და უნდა მიმღები მხარის აეროპორტის თანხმობა. ეს უნდა და მთავრობის შეთანხმება უნდა სააკაშვილმა. როგორ უნდა გადააფრინოს ერთი ქვეყნიდან მეორეში თვითფრინავი. მე საერთოდ ვერ ხვდები გახარია რაზე ლაპარაკობს, მაგრამ ნუ ყველა ხვდებით რომ ბოდავს. ეხლა კი გრიგოლ ვაშაძე, რომელიც გაკვირვებულია სხვა შორის ამ ბრიფინგზე. მოვისმინოთ თუ შეიძლება. რომ მოხსნათ ყველა ბარიერი და საქართველოს მოქალაქეებისთვის სამაშველო ოპერაცია ჩავატაროთ, ჩვენ მზათა ვართ შესაბამისი თანხა გადმოურიცხოთ ხელისუფლებას. ერთადერთი პირობა არის ფინანსები გამოიყოფა იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება ხელს მოაწერს უკრაინულ ავიაკომპანიას Skype-თან კონტრაქტზე. თუ ხელისუფლება ამ ჩვენ გულწრფელ წინადადებას დათანხმდება, პოლიტიკურ ქულებს დაიწერს მთლიანად საზოგადოება, რომელიც აღმოაჩენს, რომ პოლიტიკური ბარიერის ორივე მხარეს ის ძალებია, რომლებსაც ძალიან კარგად ესმის თავიანთი ვალდებულებები და პასუხისმგებლობა საქართველოს მოქალაქის და ჩვენი სახელმწიფოს მიმართ. თუ ხელისუფლება ამაზე არ დათანხმდება, მაშინ თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას იმ მოქალაქეების ბედზე, რომელიც შრომობენ საზღვარგარეთ და რომელიც სამშობლოში ყოველ წელს $1.5 მილიარდ რიცხავდნენ და ეხლა აღმოჩნდნენ გაუსაძლის პირობებში. ბატონ კობა. მოდით მომიყევით ინიციატივის ავანჩავანი, ლოჯისტიკური. ვინ, რას, როდის, როგორ აკეთებდა და ვის ხარჯს. და რაში დაგჭირდა საერთოდ საქართველოს მთავრობა. კი ბატონო, მოგახსენებთ. ხმა არ მესმის ნიკა თქვენი. გისმენთ, ჩვენ თქვენი ხმა ისმის კარგად. დიახ. მოკლედ იდეა, ზოგადად ეს იდეა გაუჩნდა მიხეილ სააკაშვილს. მას უამრავი ჩვენი ემიგრანტი წერდა დღეების განმავლობაში, როგორ გაუსაძლის პირობებში იყვნენ ისინი. იზადევნებდა თვალყურს ამას და იმასაც ხედავდა, რომ ჩვენი ემიგრანტების, ჩვენი მოქალაქეების დაბრუნება ვერ ხერხდებოდა ქვეყანაში დროულად. ამიტომ გადაწყვიტა, რომ დახმარებოდა ხელისუფლებას და ჩვენ ერთობლივად გადავწყვიტეთ, გაგვეკეთებინა ასეთი ტიპის ავიაფრენები და ჩამოგვეყვანა ჩვენი მოქალაქეები საქართველოში. დღესდღეობით, რომ მიცოდეთ უბრალოდ, ჩვენ როგორც კი განვაცხადეთ ამასთან დაკავშირებით, 4000 ადამიანი არის დაახლოებით დარეგისტრირებული ჩვენ საიტზე, ვისაც სურს დაბრუნება ქვეყანაში. თავიდან როცა ჯელობდით, გაავწყვიტეთ, რომ და შევარჩიეთ ავიაკომპანია Skype, მიუხედავად იმისა, რომ ველაპარაკებოდით რამოდენიმე ავიაკომპანიას, მათ შორის მსხვილებსაც, უბრალოდ Skype აღმოჩნდა ყველაზე სწრაფი პირველ რიგში, მან შემოგთავაზა ყველაზე კარგი წინადადება ფასის თვალსაზრისით და როგორც იცით, მათ ყავთ ძალიან ახალი თვითფრინავები, გამართული თვითფრინავები და ძირითადად მათი თვითფრინავები მოწყობილია მთლიანად ეკონომ კლასით, რაც გვაძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ მეტი ადამიანი ჩამოგვეყვანა. ამიტომ გადავწყვიტეთ პირველ რიგში Skype-ს რო ველაპარაკეთ, მათ პირდაპირ გითხრეს, მათ აქვს მხოლოდ და მხოლოდ სურვილი კომერციული, ასე ვთქვათ, რეისები შეასრულონ. ამავე დროს ძალიან გვერდში დაგვიდგნენ და კარგად წარმოედგინათ, რადგან ისინი მათ ჩამოიყვანეს ძალიან ბევრი უკრაინის მოქალაქე 30000-ზე მეტი ყავდათ იმ მომენტისთვის, როდესაც ჩვენ ველაპარაკეთ მათ ჩამოყვანილი უკრაინის მოქალაქე უკრაინაში და ეს გამოცდილებაც ჰქონდათ, რა და როგორ უნდა გაეკეთებინათ. ჩვენ მოკლედ მათთან შევთანხმდით ყველაფერზე, შევთანხმდით თარიღებზე, შევთანხმდით დაახლოებით ქვეყნებზე და ქალაქებზე. ეს პირველ რიგში ეხებოდა ესპანეთს, იტალიას, ბარსელონა, რომი, ვარშავა, ბერლინი. პირველ ეტაპზე ჩვენ უნდა შეგვესრულებინა 4 რეისი გასულ კვირას. დიახ, ხმა არ მესმის თქვენი ნიკა. დიახ.
კი, გააგრძელეთ, მე მესმის თქვენი ხმა. 4 რეისი უნდა შეგვესრულებინა და რამდენი ადამიანი უნდა ჩამოგეყვანათ? 800 ადამიანი ჩამოვიდოდა პირველი ამ 4 რეისის მეშვეობით ჩამოვიდოდა 800 ადამიანი. უარი, რატო გიჩნდეს ბატონ კობა, უარი. დიახ, მოგახსენებთ, 800 ადამიანი უნდა ჩამოგვეყვანა და თუ პირველივე შემთხვევაში ჩვენ თანხმობას ხელისუფლება მოგცემდა, აი ახლა უკვე მეორე ეტაპზე ჩვენ 5 რეისის დაგეგმვას ვაპირებდით და უკვე დაგეგმილია ხვალიდან, ეს არის 5 რეისი იგივე მიმართულებით, ოღონდ ასე ვთქვათ, კიდე დამატებულია ერთი მიმართულება და ამ 5 რეისის მეშვეობით დაახლოებით 1000 კაცამდე შევძლებდით ჩამოგვეყვანა. ანუ უკვე გვეყოლებოდა ჩამოყვანილი 1800-მდე ადამიანი, რაც მნიშვნელოვნად შეუმსუბუქებდა ჩვენს მოქალაქეებს უკან დაბრუნებას. მაგრამ არ მოხდა. თავიდან გვითხრეს, რომ უარით გაგვისტუმრეს, ხო გახსოვთ პირველი განცხადება, შემდეგი განცხადება იყო თურმე ძალიან მარტივი ყოფილა და თურმე ნებისმიერს შეუძლია მოქალაქეს თუ პოლიტიკოს თუ ნებისმიერს მიმართოს და ეს ხდება ძალიან სწრაფად. ეს ასე არ არის, მე მინდა გითხრათ, ავიაკომპანიასაც ჩვენ ველაპარაკეთ. ჩვენ ისინი იმათმა გვითხრეს, რომ ჩვენ ყველა სათანადო დოკუმენტაციას თქვენ გამოგიგზავნით და გაუგზავნით ყველა იმ უწყებას, მაგრამ გჭირდება თქვენი დახმარება პირველ რიგში, რომ მივიღოთ ფრენის ნებართვა საქართველოში და მივიღოთ ნებართვები იმ აეროპორტებიდან, საიდანაც უნდა გამოფრინდნენ საქართველოს მოქალაქეები. რადგან რეისები შესრულდებოდა თბილისიდან, გარდა პირველი რეისისა, თბილისიდან შესრულდებოდა ეს რეისები, საჭირო იყო, რომ ნებართვების აღებაში დახმარებოდა საგარეო უწყება. ანუ იქ საჭირო იყო ნოტის გაგზავნა და ეს ორჯერ 2-4-ია, ბატონ კობა. ჩვენ შევთავაზეთ, ჩვენ წერილობითაც მივმართეთ, ასე ვთქვათ, მთავრობას პირველ ჯერზე, მეორე ჯერზეც მივმართეთ წერილობით მთავრობას და ვთხოვეთ, რომ გაეწიათ ასეთი, ასე ვთქვათ, დახმარება ჩვენთვის, ჩვენ ვიყავით მზად, რომ ჭიდრო კონტაქტზე ყოფილიყავით არა მხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, არამედ ჯანდაცვის სამინისტროსთან, ისევე როგორც ეკონომიკის სამინისტროსთან, რომელიც კურირებს ამ ნებართვების თემას. მზად ვიყავით, რომ შეძლებს დაგვარად ჩვენი მხრიდანაც, იმიტომ რომ ბევრი ტექნიკური მოთხოვნა იყო. ეს ტექნიკური მოთხოვნა შეეხებოდა, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი მოქალაქეების აღჭურვა პირბადეებით, რა ვიცი, ფრინავი ეკიპაჟის. ამას თქვენ აკეთებდით თქვენ ხარჯზე ამ ტექნიკურ მოთხოვნებს? ტექნიკურ მოთხოვნებშიც ჩვენ წერილშიც მიუთითეთ და ახლაც გიდასტურებთ, რომ ტექნიკურ მოთხოვნებში თუ მთავრობა ჩათვლიდა, რომ ეს მათთვის არის, ასე ვთქვათ, რაღაც ისეთი ხარჯი, ჩვენ მზად ვიყავით, თუ ჩათვლიდა კი არა, მიუთითეთ კიდევაც, რომ ამ ტექნიკურ ხარჯებსაც ავიღებდით ჩვენ თავზე. იმიტომ რომ როდესაც ეს ინიციატივა გაჩნდა, ძალიან ბევრი ადამიანი შეგვეხმიანა მიხეილ სააკაშვილს, ვინც ასე ვთქვათ, დაგვირდა თლიანად აი ამ სამაშველო ოპერაციის თავიდან ბოლომდე დაფინანსება. ნამდვილად სამაშველო ოპერაციაა ეს და სრულიად სამარცხვინო და გაუგებარია უარი და დაუსაბუთებელი აბსოლუტურად. ბოლოს მივიდა საქმე იქამდე, რომ გახარიას ცინიკურ შენიშვნაზე, რომ თუ უნდათ ბარემ ფული ჩარიცხოთო, ამაზეც კი უპასუხეთ ჩავრიცხავთო. აქ რა ხდება, ბატონ კობა? დიახ, ამაზეც დღეს უპასუხეთ ჩვენ, რომ მზად ვართ ეს შეგროვილი თანხა გადავრიცხოთ, მხოლოდ ეს შეგროვილი თანხა გადაირიცხება მიზნობრივად. ანუ ჩვენ უნდა დავწუნდეთ. გაფორმებულია სათანადო კონტრაქტი ავიაკომპანიასთან, მიცემულია ყველა ნებართვა, დოკუმენტურად ყველაფერი არის დამოწმებული, ამ შემთხვევაში ის თანხა, რაც არის შეგროვილი, რაც იყო განკუთვნილი ამ სამაშველო ოპერაციის განსახორციელებლად, თლიანად გადაირიცხება მიზნობრივად აი ამ ჩვენი მოქალაქეების საქართველოში დაბრუნების საქმეში თავიდან ბოლომდე. ესეთიც მივმართ, ანუ ყველანაირი ხელშეწყობა. ჩვენ უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენ საერთოდ არ ვაპირებდით საჯარო სივრცეებით არც პასუხის გაცემას, არც ასე ვთქვათ, განცხადებების გაკეთებას. ჩვენ ეს გვინდოდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ ეხლა მართლა არ არის ის დრო, როდესაც უნდა ვილაპარაკოთ მთავრობა, ოპოზიცია, ნაციონალი, ქართული ოცნება და ასე შემდეგ. ეხლა არის დრო, როდესაც უნდა ერი კონსოლიდირდეს და იმ გამოწვევებს ერთობლივად
და ჩვენი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებს და მართლა მიმაჩნიათ ჩემი თავიც და ჩემი თანაგუნდელები ყველა რომ ამ ქვეყნის პატრიოტები არიან, ჩვენი წვლილი შეგვეტანა და ჩავთვალეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული საკითხი დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დაბრუნება. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თუ შეიძლება ინიციატივისთვის. კი ბატონო, ბრძანეთ. ორ წუთში დავასრულე. მე უბრალოდ ისე თქმა მინდა, რომ რამოდენიმე ციფრია ჩვენ ისიც ვიფიქრეთ დავუშვათ ახლა მიზეზი რო ყოფილიყო დავუშვათ ახლა კარანტინის მოწყობა და შემდეგ და შემდეგ. ეს მიზეზად ვერ გამოდგებოდა. ძალიან მარტივია, რადგან საქართველოში არის დაახლოებით და იმე დღეს ამოვიღე მონაცემები და დაახლოებით საქართველოში არის 34000 ნომერი, 1700 სასტუმრო და 90000 საწოლი. თქვენ წარმოიდგინეთ, და ამავე დროს მაღალი კატეგორიის სასტუმროებია საქართველოში, რომელსაც შეუძლია განათავსოს დაახლოებით 15000 ადამიანი. და დღეს კარანტინში რამდენად მე ვიცი, რაღაც 4000-ზე მეტი ადამიანი იმყოფება. ანუ ამის რესურსი საქართველოს გააჩნია. ინფრასტრუქტურა, სხვა შორის აქაც ხაზი მინდა გაუსვა, რომ იმ პერიოდში, მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის პერიოდში გაკეთდა ამ ტურისტული ინფრასტრუქტურის დიდი ნაწილი. და პლუს კიდევ რა მინდა, რაზე წყდება ძალიან გული. ვინ არიან ეს ადამიანები? ვინც ახლა ჩვენ უნდა ჩამოვიყვანოთ. ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, ვინც აქ საქართველოში წლების განმავლობაში ინახავდნენ ოჯახებს. 1,723 მილიონი დოლარი არის შემოსული 2019 წელს საქართველოში გზავნილები. აქედან უბრალოდ ციფრები მინდა. ყველაზე დიდი დონორები არიან ფაქტიურად ბიუჯეტის. 660 მილიონი დოლარი არის ევროკავშირი. ევროკავშირის ქვეყნებში ლიდერობენ ესეთი ქვეყნები როგორც არის იტალია, ესპანეთი, საფრანგეთი, გერმანია, საბერძნეთი. დიახ. და ამერიკის შეერთებული შტატები არის 175 მილიონი და ისრაელი 155 მილიონი. აი ეს არის ზუსტად ის ქვეყნები, საიდანაც ახლა ყველაზე მეტად უჭირთ ჩვენს თანამშრომლებს, საიდანაც აუცილებელია ამ ადამიანების უკან ჩამოყვანა. და ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, რამ შეიძლება და მომხდარიყო. ჩამოყვავს ეს ადამიანები, საქმდება ტურისტული ინფრასტრუქტურა, ასე ვთქვათ, ტურისტული ინფრასტრუქტურის გადარჩენას, რომელიც სხვათა შორის შეადგენს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 21%-ს ნიკა. აი ამის გადარჩენის შესაძლებლობას გვექნებოდა. და მე წარმოუდგენელია, დღემდე არ მაქვს წარმოუდგენელი, აი რატომ არღებულობენ აი ასეთ დახმარებას ჩვენგან. მე უბრალოდ ეს არავინ არ იცის, სკობა. ამას ეს ვერავის ვერ აქვს წარმოდგენილი. მე მოლოდინები არ მაქვს, პოლიტექნოლოგიურად ეს ომი მოგებულია თქვენს მიერ, მაგრამ ეს ამ წუთში არ არის ჩემი ამოცანა, ჩემი ინტერესი და ვიცი რომ ეს არ არის თქვენი ამოცანა, თუმცა ეს ომი მოგებულია, ჩვენ გაურგებარია, ჩვენ მთავრობამ უნდა აგვიხსნას, რატომ არ აძლევს შესაძლებლობას მიხეილ სააკაშვილს კი არა, აი იმ უპატრონოდ დატოვებულ ადამიანებს, ვინც თვითონ ვერ მოყავს ჩამოსulis საშუალებას სხვის ხარჯზე. რატომ? ეს არის უკვე დღეს მთავარი კითხვა. დანარჩენი ჩვენ უკვე ვიცით. მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს რეისები იყო აბსოლუტურად უფასო, ჩვენ ჩამოყვავდა და ახლაც მზად ვართ ეს ადამიანები უფასოდ ჩამოიყვანოთ საქართველოში. მზაობას აცხადებს ნაციონალური მოძრაობა. კვლავ ბურთი არის მთავრობის მოედანზე და სულ მთავრობის მოედანზე იქნება, მეგობრებო, იმიტომ რომ სიტყვა ნათქვამია, სიკეთე გაკეთებულია. პასუხი, ყველა უარყოფითი პასუხი არის ბოროტება. ბურთი არის ერთი პატარა რეპლიკა თუ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, არანაირი პოლიტექნოლოგიური, არანაირი ქულების დაწერა. ეს იყო აბსოლუტურად გულწრფელი აქტი. მაგრამ ეს ჩვენი მხრიდან. მიუხედავად იმისა, გინდა თუ არა ეს მაინც ხდება, კობა. გავიგე. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო კობა ნაყოფია, სრულიად გასაგებად. დიდი მადლობა თქვენ, სრულიად გასაგებად. ანბანურად
დალაგებული სქემით, ლოჯისტიკური სქემით, იმისი თუ რა შესთავაზა ნაციონალურ მოძრაობამ და პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილმა ამ მთავრობას, კი არა და საქართველოს რა უთხრა რას მოგწემო, როგორ დავეხმარები იმათ, ვინც გარეთ დარჩაო და ვისაც პასპორტზე უწერია პირდაპირ საქართველოს ვალდებულია ზრუნავდეს და იცავდეს თავის მოქალაქეს ტერიტორიული მდებარეობის თუ ყოფნის მიუხედავად. აი ამ ხალხს რას პასუხობენ, რატომ არ ჩამოგიყვანთ? იმიტომ რომ მიშამ დაიქირავა თვითმფრინავიო საოცრება. მე წაგიკითხავთ ნინო კაბორჩხაძის, რომელიც ნიუ-იორკში ცხოვრობს, პოსტს იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ნიუ-იორკში სინამდვილეში და რა ქართველები როგორ გრძნობენ იქ თავს. ეს ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ და ეს ჩვენ არ ვიცით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეს და ეს ჩვენ არ ვიცით. ეს იცის მთავრობამ, მაგრამ არაფერს არ აკეთებს და ეს იცის მიხეილ სააკაშვილმა თავაზობს უფასოდ მომსახურებას და ამაზე იღებს უარს. მიხეილ სააკაშვილი არა, ის ხალხი, ვინც იქიდან აქ უნდა ჩამოვიდეს საბოლოო ჯამში ეს ქვეყანა. მოკლედ, არც ისე სასიამოვნო ინფორმაცია ქართველების მდგომარეობის შესახებ ნიუ-იორკში და იქ და მიმდებარე შტატებში. წერს ნინო კაბორჩხაძე, ამ მომენტისთვის 200-მდე ადამიანი მკურნალობს მწვავე პნევმონიას და COVID-19-ისთვის დამახასიათებელ სიმპტომებს. დაახლოებით 50 დადასტურებული დიაგნოზი აქვს ტესტი, 15 ჰოსპიტალიზებულია, 62 წლის ერთი მამაკაცი დაიღუპა. დანარჩენებს ვირუსის ყველა სიმპტომი აღენიშნებათ. დასნებობლებულების ძირითადი ასაკი 30-დან 60 წლამდეა და ამ 200 ადამიანიდან ნახევარს ექიმის თქმით საშუალოდ მძიმე მდგომარეობა აქვს, რაც არ არის კარგი ნამდვილად. ამ ემიგრანტების დასახმარებლად და ამ მონაცემთა შესაგროვებლად შექმნილია კრიზის ცენტრი. რამდენიმე მოხალისე და აქ მყოფი ქართველი ექიმი პაციენტებს მკურნალობენ დისტანციურად და სახლში მონახულებით. კეთილი გულის ამბავია ფაქტიურად არანაირი ვალდებულება. ეს ინფორმაცია დადასტურებული და გადამოწმებული წერს ნინო კაბორჩხაძე. ჩვენ გვაინტერესებს რატომ ხდება ეს. რატომ იქცევა საქართველოს მთავრობა ასე? ჩვენი კითხვები დღეიდან არის რატომ? ან როგორ, რას უკვე გავცდით? გავიგეთ, მოცემულობა მიღებულია, ვეგუებით კარანტინს, ვეგუებით კორონას, ვემზადებით პოსტ-კორონა პერიოდისთვის, მაგრამ გვაქვს კრიტიკული ინტერესის გამომხატველი და ასე შემდეგ კითხვები. რატომ და როგორ? ეს არის ახლა მთავარი კითხვები. და ბოლოს, რატომ და როგორ აპირებს მთავრობა გამოაცხადოს აკადემიური წელი სკოლებში? აბსურდი, განათლების მინისტრიც ვიყავი, გახსოვთ? აბსურდი და სირცხვილი. სრული ბოდვა და ძალადობა ბავშვებზე. სკოლის მოსწავლეებზე, რომლებიც ისედაც სტრესულ ვითარებაში არიან და გადიან უმძიმეს დღეებს, იმიტომ რომ უყურებენ ნახევრად შეშლილ მშობლებს, ესმით ისტერია კორონასთან დაკავშირებული ტელევიზიებიდან, Google იციან, სხვათა შორის, ბევრი თქვენთაგანისგან განსხვავებით, ვინც მთავრობაში და პასუხისმგებელ პირებში ხართ, რომლებიც პირდაპირ გვეუბნებიან, რომ არ ვიცი ტექნოლოგიები და მიკითხავენ სტატუსებს, ეს საოცარი მოსასმენია იმათგან, ვინც უნდა გადაგვარჩინოს თითქოს და გადარჩენას ველოდებით, არ არის ასე მოსასმენი მინიმუმ და ეს ბავშვები ყოველთვის იგებენ. არიან მძიმე სტრესის ქვეშ და ეს როგორ მოტრიალდება მომავალ წლებში, ეს არავინ არ იცის და კიდე აკადემიური წელი, რატომ? იმათთვის, ვინც დისტანციურად სწავლობს, ორმაგად რატომ და იმათთვის, ვინც ვერ ახერხებს უნარო მთავრობის გამო დისტანციურად სწავლას, იმიტომ რომ მათთან ინტერნეტს ჯერ არ მიუღწევია და იქ მე-20 საუკუნეა და არა 21. იმათთვისაც რატომ? ამის გაწოვა ხო თავისუფლად შეუძლია მომდევნო აკადემიურ წელს. ეს ჩემი ყოფილი განათლების მინისტრის აზრია. ეხლა მოვისმენთ იმ ადამიანების აზრს, ვინც ფეხი აიდგა და დაბერდათ ხო ვერ ვიტყვი, არ არის ფლადეგრიც არ არის მათი საქმე და ჭიპი მოიჭრა განათლებაში ორი ძალიან მნიშვნელოვანი სპეციალისტი განათლების ნინო კვიტაიშვილი ნაციონალური მოძრაობა და მარიამ რამინაშვილი ევროპული საქართველოს ორი ყოფილი სკოლის დირექტორი. ის სადაც რეალურად ხდება განათლების პრობლემების გადაწყვეტა. აი ეს არის მთავარი სამჭედლო. მე გეუბნებით ამას ყოფილი მინისტრი, მინისტრების კაბინეტები არა, სკოლის დირექტორები. სალამი ორივე გამორჩეული სკოლის დირექტორი იყო, აქვე უნდა ვთქვა. მარიამ, ნინო, ერთად ხართ ეთერში, ვიცი რომ ერთ აზრზე ხართ პრაქტიკულად და ისიც ვიცი დაახლოებით რომ ჩემს აზრს იზიარებთ. აკადემიური წელი არის თუ არა კატასტროფიული შეცდომა, რომელიც არ უნდა დავაშვებინოთ ამ მთავრობას. ნინო, მარიამ ბოდიში შენ წინა იყო EN-ებიდან, ამიტომ ეხლა ევროპულმა საქართველოს დაიწყოს. მარიამ, გისმენ?
მოგესალმებით, ესე იგი, კატასტროფული იქნება სისტემისთვის ზოგადად ეხლა აკადემიური წლის გამოცხადება. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ ვერ ვხვდები, რატო უნდა დაჭირდეს სისტემას, ბევრი მიზეზი არსებობს ამისთვის. პირველი ის, რომ ვთქვათ, ჩვენ განათლების სისტემა უკვე კარგახანია გვაქვს შედეგზე ორიენტებული სასწავლო პროცესით, რაც იმას გულისხმობს, რომ არ გვაქვს კონკრეტული შინაარსი, რაოდენობა, რომელიც ვერ მოესწროს თუნდაც რაღაცა წლის დარჩენილ აი ამ 3 თვეში, უფრო სწორად, უფრო თუ დავაზუსტებ, მე-12 კლასელებისთვის 9 კვირაა დარჩენილი, სრულად რო აღარია, რომ აი 2 მარტიდან ბოლომდე და 12 თუ 13 კვირაა დანარჩენი სხვა მოსწავლეებისთვის, ამას აბსოლუტურად უპრობლემოდ შეძლებს სისტემა შემდეგი სასწავლო წლიდან მოდიფიცირებული საგანმანათლებლო პროგრამით და კიდევ ერთი დაწყებულია დღეს ამ რომც ვერ მოესწროს წინა სემესტრის ნიშნები რომ დატოვონ წლიურ შეფასებად და შემდეგი სემესტრი გაიწოვოს უბრალოდ შემდეგი წლის განმავლობაში ეს რა პრობლემას ქვის რას ნიშნავს აკადემიური წელი ხო კატასტროფაა რა არ იქნება ეს საჭირო, იქიდან გამომდინარე, რომ 5 კვირა უკვე ისწავლა ამ ბავშვებმა მეორე სემესტრში. მოდი, იმიტომ რომ ეს იყო იანვრის 2 კვირა, იყო თებერვლის 3 კვირა, ხო? გარდა ამისა, გვაქვს ჩვენ შეფასების სისტემაში აბსოლუტურად იმის შესაძლებლობა, თუნდაც ეხლა დისტანციურ რეჟიმს რასაც გადიან, რომ შემაჯამებელი დარჩენილი საყოველება მაქსიმუმ საგანში. მთავარი არის სამინისტრო დროულად დისტანციური შესაძლებლობაა ეხლა კითხავენ. ბატონო ვისაც არ აქვს დისტანციურისო, ანუ არათანაბარი მიდგომა თუ აო, ვინც ვერ იღებს დისტანციურ განათლებასო? იღებს დისტანციურ სწავლებას. მათთვის აბსოლუტურად შესაძლებელია პირველი სემესტრისა და იმ 5 კვირის შეფასების შესაბამისად ამ ფორმით მოხდეს, ან უბრალოდ მათთვის დაიწეროს განსაკუთრებული შეფასების. თუმცა გარდა ამისა, ამასაც რო თავი გავანებოთ, ჩვენ კორონამდე სიტუაციაშიდაც გვქონდა ნიკა, მაგალითად შატილში მათემატიკის გაკვეთილი მიდიოდა დისტანციურად. იყო ამის შესაძლებლობა, ანუ აქვს ამის გამოცდილება ქვეყანას და არ მგონია, კი ბატონო, ამას გარდა ჩვენ ხო ელემენტარულად ჩვენ გვაქვს სკოლის დაუსწრებლად დამთავრების საკანონმდებლო შესაძლებლობაც ხო ექსტერნატი გვაქვს. ასე რომ მილიონი შესაძლებლობა რომელიც შეიძლება იქნას გამოყენებული. ნინო, მოგიბრუნდებით ბოლოს დასკვნითი სიტყვისთვის. ნინო, ეხლა შენ მითხარი, რას ფიქრობ შენ, როგორ უნდა გადაწყდეს ეს პრობლემა და როგორ უნდა შევაცვლევინოთ სახელმწიფოს და განათლების სამინისტროს აი ესეთი სრული იდიოტიზმი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მათგან. მოგესალმებით და ჯანმრთელობას გისურვებ შენ და მაყურებელს. ვიცი რა, სწორად საუბრობდი შენ წინა რესპონდენტებთან, სადაც აღნიშნე, რომ ჩვენ უნდა დავსვათ კითხვები რატომ. მე ძალიან მაინტერესებს, რატომ ვერ შეძლო ზოგადად სახელმწიფომ იმის უზრუნველყოფა, რაც ზოგადი განათლების კანონში თავადვე ჩაწერა, სადაც იგი განმარტავს, რომ დისტანციური სწავლება არის საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიებზე დაფუძნებული სასწავლო პროცესი და ასე შემდეგ. ანუ რეალურად მას ჰქონდა აი ამ ჩანაწერიდან დაახლოებით 3 წელი იმისთვის რომ დისტანციური სწავლებისთვის ის მომზადებული იყო. მაგრამ რას ხედავთ ჩვენ? ხედავთ იმას, რომ რეალურად ასე ვთქვათ სოფლებში რადგან არ არის ინტერნეტიზაცია, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ნამდვილად შეპირდა, თავისი ერთ-ერთი დაპირება იყო ასე ვთქვათ ხუხარი აპლოდისმენტების ქვეშ, მან არ უზრუნველყო, მაგრამ ჩვენ ისიც გვახსოვს, რომ ყველა სკოლაში არის ინტერნეტი, სადაც არ არის ბოჭკოვანი, იქ არის ანტენით, ანუ რეალურად სოფელში ინტერნეტიზაცია არის შესაძლებელი. ჩვენი ინიციატივა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მდგომარეობდა სწორედ იმაში, რომ მომხდარი იყო 150 ლარიანი პაკეტების შეძენა, უბრალოდ ვაუჩერის გაცემა, სწორედ ინტერნეტის პაკეტების შესაძლებლად. რა რეალურად აი ამ ონლაინ სწავლებას შეუწყობდა ხელს. ამავდროულად უნდა აღნიშნო, რომ სახელმწიფომ თავისი ფუნქცია, ზოგადი განათლების თანაბარი ხელმისაწვდომობა ყველა ბავშვისთვის არათუ ვერ უზრუნველყო, არამედ საფრთხის ქვეშ დააყენა უკვე, როდესაც მან განაცხადა, რომ შეიძლება აკადემიურ წლად გამოაცხადოს თურმე ეს მიმდინარე სასწავლო წელი. საფრთხის ქვეშ დააყენა. არც გამიგია მსგავსი არაფერი, ოღონდ მართლა.
არ გამიგია ეგეთი არაფერი, ომი იყო ამ ქვეყანაში და არ გამიგია. საყენებს ერთი ფსიქოემოციურ მდგომარეობას ბავშვების და მეორე ზოგადად განათლებისადმი ბავშვების დამოკიდებულებას. შესწორად ახსენე ექსტერნატის შესაძლებლობა. წელს რომ გამოცხადდეს აკადემიური წელი და აუცილებლად გამოცხადდება წელსვე ექსტერნატის გამოცდები, იმიტომ რომ შენ კარგად იცი ყოველწლიურად არის, ხო? ყველა ის მოსწავლე, რომელსაც ჩვენ არეგისტრირდება ექსტერნატის გამოცდებზე. თავს ვიტყუებთ? ანუ რეალურად განათლების სისტემა არა, ყველა ის მოსწავლე არა მხოლოდ დარეგისტრირდება, ნინო, ივლის რეპეტიტორთან და დაარღვევს ყველანაირ იზოლაციას და ასე შემდეგ. საერთოდ კატასტროფისკენ მიმავალი გზა არის, რასაც ჩვენ ვამბობთ. ეხლა ორივეს გეკითხებით, რას აპირებთ იმისთვის თქვენ და თქვენი პარტიები, რომ ეს ამ ქვეყანაში არ მოხდეს? ეს ყველაზე მძიმე რამ არის, ჩემი აზრით, რაც მთავრობისგან ამ დღეებში მოვისმინეთ. ყველაზე მძიმე და sorry. მარიამ, რას აპირებთ? ნინო და მე დაასრულებ, ეხლა მარიამზე გადავდივარ. ბოდიში. მარიამ, გისმენთ? ჩვენ შევთავაზეთ ევროპულმა საქართველოს შესთავაზა თავის დროზე, ეს იყო ალბათ 2 კვირის გამოცხადებული იყო არდადეგები, როცა ჩვენ აი ამ ტელესკოლის პროექტი შევთავაზეთ და ზუსტად ამის განხორციელება მიგვაჩნდა ერთ-ერთი იმ შესაძლებლობად, იქ სადაც ინტერნეტი არ არის და რეალურად ვიცოდით, რომ ეს პრობლემა იდგა, რომ შემდგომში არ გამხდარიყო ეს ზუსტად სხვა შემდგომი პრობლემების წინაპირობა, ამიტომ ეს პროგრამაც ხორციელდება, ამიტომ ეხლა ვთავაზობთ დროულად სწრაფად განახორციელოს სისტემამ შეფასების სისტემის შესახებ ინფორმაციის მიწოდება სკოლებთან, იმიტომ რომ პირველი აქ რაც ხდება ეხლა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ დაიწყო დისტანციური სწავლება, ის რაც ალბათ თუ კარგად ეს მიმდინარეობს, იქ სადაც მიმდინარეობს. ახლა წარმოუდგენელია ვარაუდის დაშვებაც კი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა სასწავლო პროცესი ჩაიშალოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მასწავლებლების ასეთი მონდომება, აი ამ ცაიტნოტში, აი ესეთი ენთუზიაზმი, ბავშვების ასეთი ჩართულობა, ყველა ვარიანტში იქნება აბსოლუტურად უარყოფითი ენერგიის მომტანი. სტუდენტებზეც არის საუბარი, თუ იცი და კერძო სკოლები რა შუაში არიან საერთოდ, მათაც აკადემიური წელი უნდა გამოაცხადონ, ჩემი შვილი ჩვეულებრივად სწავლობს. კატასტროფა იქნება კერძო სკოლების მეორე იქნება კატასტროფა სახელმწიფოსთვის, ბიუჯეტისთვის, იმიტომ რომ ის თვითონ 1 წლის ვაუჩერის ფული, რომელიც ან რატო უნდა დავკარგოთ, იმიტომ რომ არ გჭირდება ეხლა ამ სიტუაციაში ქართული სისტემა შეძლებს აი ამ დარჩენილი პერიოდის ისე გადანაწილებას, თუ კი სწორად ახლავე სწორად შეძლებს სამინისტრო იმას, რომ დროულად მიაწოდოს ზოგად საგანმანათლებლო მადლობა, გადავდივართ ნინოსთან, მარიამ, დიდი მადლობა. ისე რომ იცოდეთ, ორივესგან თქვენგან და კიდე სხვა სპეციალისტებისგან, რომელიც ორივე პარტიაში მეგულება, დათოლაგვილავა მაგალითად ENM-ში, აგერ ფლაჩაშკინი მინისტრი იყო და თუ არ ვწდები ის პარტიის წევრია, თქვენთანაც არიან ესეთი სპეციალისტები და დასხედით და მოამზადეთ შეფასების სისტემა სწრაფად აი ამ გარდამავალი რეჟიმისთვის და შესთავაზეთ მთავრობას, რომელიც თვითონ ვერ წერს, ვერ იგონებს, ვერ აკეთებს. მარტივია, მეგობრებო, არიციან, რო გამოვა განათლების მინისტრი და შუა დისტანციური სწავლების დროს იტყვის, რომ ეს წელი არის აკადემიური და უნდა გამოცხადდეს აკადემიურად, მაშინ რა დისტანციური სწავლება მიმდინარეობს, რა არდადეგები, რა სასკოლო წელი, ეს ხო კატასტროფაა, ეს ხო არცოდნა, ეს ხო იდიოტიზმია, მარტივად და წერტილი რო დავსვათ, ნამდვილად იდიოტიზმია. ნინო, გისმენთ? რას აპირებ შენ და შენი პარტია, რომ აიძულოთ ეს მთავრობა, რომ ეს არ მოხდეს? სწავლება არ არსებობს ინტერაქციის გარეშე. ამიტომ ონლაინ სწავლებას არ გააჩნია ალტერნატივა. სწორედ ამიტომა რომ შენი შვილები და ჩემი შვილიც ონლაინ სწავლების რეჟიმში არიან და მათ რომ აბსოლუტური უსამართლობა იქნება, რა თქმა უნდა, მათ გამოუცხადო ეს წელი აკადემიურ წლად, ისევე როგორც სტუდენტებს, რადგან სტუდენტებთანაც ძალიან აქტიურად და ძალიან პროდუქტიულად ხორციელდება ონლაინ სწავლების პროცესი. ახლა რაც შეეხება გამოსავალს, ჩვენ ვიცით, განათლების სისტემა ცნობს ისეთ შეფასებას, როგორიც არის მაგალითად ჩათვლა და არ ჩათვლა. რატომაც არა, თუ პირველ სემესტრში ბავშვები შეფასებული
ჩართული არიან რიგ საგნებში, მეორე სემესტრში ხომ შეიძლება გამონაკლისის სახით თუნდაც ჩართვლა არ ჩართვლის პრინციპი შემოვიდეს. ეს რა თქმა უნდა ექსპერტებთან მოლაპარაკების საგანია, მაგრამ უცებ რაც შეიძლება მოიფიქრო გამოსავალი, ესეც შეიძლება იყოს. გარდა ამისა, ყველა საგანში არსებობს ლუფტი. მე გახდით სახელმძღვანელოების ავტორი და კარგად მახსოვს, რომ როცა ჩვენ სახელმძღვანელოს წერდით, არ წერდით სრული საათების რაოდენობაზე. ყოველთვის იქ ვტევოდით დაახლოებით 20-25 საათს იმისთვის, რომ მასწავლებელს ქონოდა თავისუფალი სივრცე მოქმედებისათვის. ასე რომ პროგრამა კიდევ საკითხავია, არის შესაძლებელი რომ დაიძლიოს თუ არა. ანუ შესაძლებელია თუ სწავლის პროცესი აღდგება პირობითად საგანგებო სიტუაციის ამოწურვის შემდგომ, გარკვეულწილად ნაწილი პროგრამისა მაინც დაიძლიოს, ხოლო აი მარიამაც ახსენა თავის საუბარში, მომავალი წლის სასწავლო პროგრამაში უკვე მოხდეს მოდიფიცირებული სასწავლო გეგმის დანერგვა და ამ სახით მთლიანად ეს, ასე ვთქვათ, ხარვეზები იქნეს ამოწურული. ნინო, ძალიან დიდი მადლობა. ყველაფერი გასაგებია. მთავარი არის რომ ეს არ მოხდეს. ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიები იყავით და მოახერხეთ რომ ეს სამარცხვინო კატასტროფა არ მოხდეს განათლების სისტემაში, რომელიც იქნება უპრეცედენტო საოცრება, ცუდი გაგებით, რა თქმა უნდა. მადლობ დიდი მარიამს, მადლობ დიდი ნინოს, ესეთი პროფესიონალები ყველა დარგში ნეტავ, ყველა პარტიაში იყვნენ და სხვა დარგებში ამ პარტიებშიც. მადლობა და მთავარი, რაც დღეს ითქვა. მადლობა ნინო, კარგად, ჯანმრთელობა. მთავარი რაც დღეს ითქვა და რის თქმაც მე მინდოდა. ნუ პირველ რიგში მე არ ვარ ჟურნალისტი, ნიკა გვარამია. არ მივიღია ჟურნალისტური განათლება, სხვა ტიპის ფუნდამენტური განათლება მაქვს, მრავალმხრივი და კარგი ჩემი აზრით. მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი, ნიკა გვარამია. მე არ გახვევთ თავს ჩემს აზრებს, არც მიგანიშნებთ იმაზე, რა თემებზე ისაუბროთ ან რა მოისმინოთ. მე უბრალოდ გეუბნებით ჩემს აზრებს. მე გიყვებით იმას, რაც ვფიქრობთ მიმდინარე მოვლენებზე. ნუ მოიხვევთ თავზე ჩემს აზრებს. არაფერს მე არ მიგანიშნებთ. მე გიყვებით ჩემს აზრებს, იმიტომ რომ მე მაქვს მოსაყოლი, მე მაქვს აზრები. მე შემიძლია ამ აზრების თქვენთან გაზიარება. მე არ ვარ უსულო ტექსტების მკითხავი სარკეზე, სარკისებრ ეკრანზე და კადრების, კამერების მიხედვით პროფილების გამსწორებელი ჟურნალისტი. მე ვარ ცოტა აბდაუბდა, აჭრილი, აი ესეთი ემოციური, ქაოტური, მაგრამ აზრების გამტარებელი და გამზიარებელი თქვენთვის. მე გიყვებით ჩემს აზრებს. ეს თავისუფალი ტელევიზია, ეს თავისუფლებისთვის მიძღვნილი გადაცემაა. იყავით ჩვენთან ერთად და დასვით ბევრი კითხვა. რატომ და როგორ მოვიდა დრო, ჩავეძიოთ იმას თუ რა ხდება, მაგრამ ჩავეძიოთ კითხვებით რატომ, როგორ და რისთვის. თავისუფლება არის კითხვების დასმაში. იყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. ეს იყო მთავარი აქცენტები ნიკა გვარამიასთან ერთად შეხვდებით მომავალ კვირას. მადლობთ რომ გიყურეთ.